ნორმალურად გესმით ჩემი? კი, ისმის ხმა ძალიან კარგად. ჩემთვის ახალი ჟანრია აბსოლუტურად, ამიტომ ბოდის მოვიხდით მე არც ვიცი რა შეიძლება ამისგან გაკეთდეს, ესე იგი ჩვენ ვაკეთებთ ასეთ რამეს. პირველად ვაკეთებთ. ექსპერიმენტია კი. მე პირადად პირველად ვაკეთებ და შეიძლება საერთოდ პირველად კეთდება. მე ვწერ ახლა წიგნს. პროცესში ვარ. მაგრამ წინასწარ ესე ვკითხულობ ფრაგმენტებს. გაცნობთ ამ წიგნს წინასწარ. რამდენად საინტერესოა ესე ფრაგმენტების საკითხვა, შემიძლია ძნელი სათქმელია, წინასწარ მინდა ბოდიში მოგიხადოთ თუ მოგაბეზრეთ თავი, მაგრამ ალბათ იცით მაინც კომენტარებსაც გავაკეთებ იმასთან დაკავშირებით, რომ მაინც გასაგები იყოს რატო, რა, რისთვის, საიდან და როგორ. ესე იგი მაპატიეთ მე უკვე კარგა ხანია ვფიქრობდი ამ წიგნის დაწერაზე, თუმცა ვორჭოფობდი, იმიტომ რომ იცით ის კონცეფცია, რომელიც მქონდა, ესე იგი მარტივი არ იყო და ეხლაც არ არის ჩამოყალიბებული ბოლომდე. უნდა გითხრათ სულიად გულწრფელად, რომ მე წავიკითხე მემუარები არაერთი დიპლომატისა. ვკითხულობდი უფრო იმიტომ, რომ ისე არ დამეწერა. მაგრამ ნუ ძნელია რომ ისე არ დაწერო. მაგრამ ნუ მაინც ვფიქრობდი რომ ჩემი ემოციური ტიპით რაღაცა ისეთი ჩვეულებრივი დიპლომატიის დაწერილი მემუარები არ მინდოდა რომ ყოფილიყო. მინდოდა მქონოდა რაღაც ემოციურად ცოტა მეტი ყოფილიყო ში. მე მოხდა ისე რომ დრო მიდიოდა და მე არ წერდი ამას, არ წერდი და ახლა თანდათანობით მემატებოდა ასაკი, მემატებოდა ტრაგედიები, როგორც ყოველთვის არის, იმიტომ დიდხანს თუ ცოცხლობ აუცილებლად ტრაგედიებს წააწყდები ცხოვრებაში ძალიან სერიოზულს. ამ ხრივ დიდხანს სიცოცხლე არ არის დიდი პრივილეგია უნდა გითხრათ. და როდესაც ტრაგედიებს აწყდები, შენი თვითონ მიდგომა ცხოვრების მიმართ და სამყაროს მიმართ იცვლება ძალიან. ეს მოხდა ჩემში, ეს მოხდა ჯერ ჩემი ვაჟის გარდაცვალების შემდეგ, მერე ჩემი მეუღლის გარდაცვალების შემდეგ, ჩემი ძმების გარდაიცვალნენ, მაგრამ ყველაზე უფრო განვიცადე მაინც მეუღლის გარდაცვალება და ვაჟის ბუნებრივია. ეს არ იყო უბრალოდ იცით რომ ვიტირე ან რაღაცა. ამან შეცვალა ჩემი ხედვა. რაღაც უფრო სოლიფსიზმისკენ წავიდა ჩემი ხედვა. რაღაც შეიძლება ეს თვითდაცვის მექანიზმია. ჩვენ გვინდა რომ რეალობა რომელიც არსებობს და რომელიც ასეთ სიმწარეს გაძლევს, არა? გინდა რომ წარმოვიდგინოს რეალობა ნამდვილი რეალობა არ არის, ეს რეალური არ არის. და მიდიხარ უფრო ამ გზით. და მე ეს მქონდა და დღემდე მაქვს, იმის შემდეგ ყოველ შემთხვევაში, რაც ეს ყველაფერი მოხდა, ჩემთვის რეალობა უბრალოდ ჩემი წარმოსახვაა. და ყველაფერი რაც ხდება, არის უბრალოდ ქიმერები. და ამას ძალიან შეესატყვისება ფრანგი პოეტის ლეკონ დე ლილის ესეთი ფრაზა, რომელსაც მე ვიყენებ როგორც ეპიგრაფს ამ წიგნისას. Maya, torrent du mobile chimère, Maya, ინდუისტურად ხილული სამყარო, ფენომენალური სამყარო კანტის თვალსაზრისით. მოძრავ ქიმერათა ნაკადი. ესე იგი მეტი აფერია. ეს არ რაღაც მოძრავი ქიმერები. ყველა ჩვენ. ყველა ჩვენ ჩემთვის, ყველა დანარჩენი, თქვენთვის, ყველა დანარჩენი და ასე შემდეგ. და ამან ცოტათი იმოქმედა თვითონ წიგნზეც, მაგრამ ბუნებრივია წიგნი უნდა ყოფილიყო მაინც კონკრეტული და არ შეიძლებოდა რომ პირდაპირ ქიმერებად ქცეულიყო ყველა. ყველა უნდა ყოფილიყო ნამდვილი პერსონაჟი და მე გადავწყვიტე ასე და მე მინდოდა წიგნი ჩემზე დამეწერა. ახლა პირდაპირ გეტყვით გულწრფელად, მე არ მინდოდა დამეწერა წიგნი არც ეპოქაზე, არც შევარდნაძეზე, არც ქვეყანაზე. მე მინდოდა წიგნი დამეწერა ჩემზე. ანუ
მაგრამ შენზე როცა წერ, ბუნებრივია შენში გადის მთელი ეს ეპოქა და ჩემი ბიოგრაფია არ იყო ჩვეულებრივი, ამიტომ სულ თავიდან დაწყებული შეიძლება ითქვას, ის დაკავშირებული იყო რაღაცნაირად ქვეყნის მართვასთან, ანუ იმ ეშელონთან, ზედა ეშელონთან და ამიტომ ბუნებრივია რომ ბიოგრაფია იქნებოდა დაკავშირებული რაღაცნაირად, არ ვიტყვი პოლიტიკასთან, არ მიყვარს ეს სიტყვა მაინც და მაინც, მაგრამ ხო რაღაც მართლობასთან. თვითონ კომპოზიცია ასეთი გადავწყვიტე. დიაქრონულად არ წავალ. ესე იგი, არ დავიწყებ იქიდან, როცა დავიბადე და წამოვედი. არა, ვიწყებ სულ სხვა მომენტიდან. ვიწყებ იმ მომენტიდან, როდესაც საქართველოში 92 წლის გაზაფხულია. მოგეხსენებათ 1992 წლის გაზაფხულია, ეს არის ის მომენტი, როდესაც შევარდნაძე ჩამოდის საქართველოში. მაგრამ მე რატო ვიწყებ ამას აქედან, იმიტომ რომ მეც მაშინ ვიწყებ ესე იგი მუშაობას მასთან. და მთელი ეს 11 წელი 2003 წლამდე არის ბირთვი ამ წიგნის. ინსაიდერიც დაწერილი. ინსაიდერი ამ შემთხვევაში არის ადამიანი, რომელიც იქვე შიგნით არის და ამიტომ მისი ხედვა ცოტა სხვანაირია. ბუნებრივია. ეხება უფრო საგარეო ურთიერთობებს, საგარეო პოლიტიკას. მე ინტრიგებს, შიგნით ინტრიგებზე არ წერ, იმიტომ რომ არ ვერეოდი ამაში და ნაკლებად ვიცოდი კიდეც ესე იგი. მაგრამ იმისათვის რომ ეს მემუარი ყოფილიყო და მაინც მთელი ჩემი ცხოვრება მეტნაკლებად ასახულიყო, მე გადავწყვიტე რომ აი ამ რგვალ, ასე ვთქვათ, სივრცეშია რა ამ 11 წელიწადში ყოფილიყო შეჭრილი ჩემი ბავშვობიდან რაღაცეები. უცბად ეს ხდება სულად მოულოდნელად. შემოიჭრება ერთი ეპიზოდი, რომელიმე მეორე ეპიზოდი, ის საინტერესოა, იმიტომ იქ ყოფაა საქართველოს პირველი პირის, მისი ოჯახის, იმდროინდელი. იმხედველობაში მე დავიბადე 39 წელს, მაგრამ ჩემი უკვე 38 წლიდან იყო ცეკას პირველი მდივანი, 14 წლის მანძილზე 52 წლამდე. ესე იგი, აი ეს შემოჭრები იქედან იწყება. ფიქრობ, რომ იქნება შემოჭრები მომავლიდანაც. ესე იგი, აი ეს თვითონ კომპოზიციას გიხატავთ ახლა, რომ ესე იგი დაახლოებით, რომელიც მე ბოლომდე არ ვიცი, იმიტომ რომ თორსა წერ მაშინ იცვლება ეს ყველაფერი. მაგრამ ჯერჯერობით აი დასაწყისი არის. და მოდით ახლა აღარ გავაგრძელებ. მე დავიწყებ პირდაპირ კითხვას, ახლა მე მთლიანად არ კითხულობ ბუნებრივი ამ სერჟე გაწუხებ. გავჩერდები ხოლმე და რაღაცას კომენტარს გავაკეთებ იმაზე, ამაზე, მაგრამ იწყება ძალიან უბრალოდ. თანაც მინდა რომ ძალიან უბრალოდ ვწერო მოკლე წინადადებებით და რო არ იყოს ძნელი წასაკითხი. და როგორ გახდება ეს ყველაფერი ქიმერათა ფერხული, ესე ქვია, ნაცნობ ქიმერათა ფერხული. ეს უკვე ეპილოგში იქნება ალბათ, სულ ბოლოს, როდესაც უკვე ჩემი ხედვა სხვანაირი ხდება, რაზეც მეკითხარით. გაიოსთან დაბადების დღეზე ვიყავი, როცა ირაკლი ანდრეაძემ დამირეკა. პერსონაჟები, საჯარო პერსონაჟები ყველა არის თავისი გვარით, თავისი სახელით და არც ერთი ტყუილი, ესე იგი, არ არის. ტყუილი, რამდენადაც მე მესმის ტყუილი და მართალი ბუნებრივია ახლა ეს. ამიტომ როცა გაიგონებთ გვარებს და სახელებს, ეს სწორედ ის გვარები და სახელებია, რომლებიც იქ იყო. ესე იგი, როცა ირაკლი ანდრეაძემ დამირეკა, ბატონ ედუარდს უნდა თქვენი ნახვავ. ბატონი ედუარდი მარტო არ იყო, მასთან ვახტანგ გოგუაძე იჯდა. არ მომიღიეთ. აპატით. არა, მთლიანად მომიღე. მინდა ჩემთან საერთაშორისო ურთიერთობებს გაუზღვეთო. შემომთავაზა შევარდნაძემ. თანაც დასძინა, ეს ხომ ცეკა არ არის. ახლა საქართველოს ჭირდებია. ცეკა იმიტომ გაიხსენა, რომ თავის დროზე 70-იანების დასაწყისში მე უარი ვთქვი ცეკაში მუშაობას. არ გეგონოთ რაიმე პრინციპების გამო. უბრალოდ, როცა შალვა ყარყარაშვილმა თავისთან საორგანიზაციო განყოფილებაში დამიბარა, ცხელოდა. გრძელი თმა მქონდა მოშვებული. ლაღად ცხოვრობდი. და რომ წარმოვიდგინე, რაც დაემსგავსებოდა ჩემი არსებობა ცეკას დახუთულ დერეფნებში, თავზარი დამეცა. ყარყარაშვილს ტყუილი უთხარი. არარსებული დისერტაციაზე მუშაობა მოვიმიზეს. ამჯერად შევარდნაძის შეთავაზებაზე დავთანხმდი. ძნელი დრო იყო. 53 წლის შევსრულდი.
აღარ სადმეჩქარებოდი. და მზად ვიყავი ქვეყნისთვის რაღაც სასარგებლო მეკეთებინი. ნანას რო უთხარი, ნანა ეშები მეუღლე. ძალიან გაუხართ. არ შეიმჩნია თუ ვიცი ჯერ მაშინაც უდოდა დამეწყო ცეკაში მუშაობა. ძალაუფლებასთან სიახლოვე ქალებს ხომ აღაზგნებს და უდიდეს სიამოვნებას გვრის. მათ მიერ ქმრების მუდმივი წაქეზება რომ არა, კაცობრიობა დღემდე ქვის ხანიდან ვერ გამოაღწევდა. ისე რომ დღევანდელი ცივილიზაცია თავისი არსებობით სწორედ ქალებს უნდა უმადლოდეს. მათ შორის ნანასაც, რომელმაც ალბათ პირველი რაც წარმოიდგინა იყო საღამოს სამოსში გამოწყობილი ქალები და ელეგანტური მამაკაცები გრანდიოზულ დიპლომატიურ მიღებას. შემდგომ ამგვარი რამ მართლაც ყოველდღიურობად გვექცა. 1992 წლის აპრილში კი ირგვლივ სხვა სინამდვილე იდგა. ჰაერში როყიო ტყვიები ზუზუნებდა და ყველას ეომებოდა. ესე იგი, ამით იწყება ჩემი მისვლა შევარდნაძის. მაშინ შევარდნაძე იმელის შენობაში მეორე სართულის ფლიგელში იჯდა. ეხლა თქვენ ნახავთ თვითონ ურთიერთობების დამყარებას. იმიტომ ეს ძალიან რთული პროცესი თავიდანვე ვიტყვი. დერეფანში საშინლად უსიამოვნო სუნი იდგა. ალბათ ახალ დაგებული ნოხის. ურთიერთობა შევარდნაძესთან მძიმედ ვითარდებოდა. ჩვენი პირველივე საქმიანი შეხვედრისა სრული მარცხი განვიცადა. შესათანხმებლად შეუტანე ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ მომზადებული ერთ-ერთი დელეგაციის ვიზიტის გეგმა. გადახედა და უხეშად მითხრა, ამას მე არ უნდა ვაკეთებდეო. თან მაინც აგრძელებდა გეგმასთან გაცნობას. ვერ გავიგე რას ნიშნავდა ამას მე არ უნდა ვაკეთებდე. ყველა პუნქტი დამიწუნა, გადახაზა, დოკუმენტს სრულიად უვარგისი უწოდა. ამგვარი დამოკიდებულება ჩემთვის იმდენად მოულოდნელი აღმოჩნდა, რომ დაბნეულობისაგან თავის მართლებას ვერ შევძე. ამასთან ერთვოდა შევარდნაძის მოსმენის მანერა. კერძოდ, რომ მთელი შენი მონოლოგის მანძილზე იგი არც ჟესტით, არც სიტყვებით, არც რაიმე შორისდებულებით არ გატყობინებდა მოსწონს თუ არა ის, რასაც შენ უყვები. არ ვიცი, იყო ეს საგანგებოდ მოფიქრებული ფანდი თუ მისი ბუნებრივი მდგომარეობა. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ თავის დროზე კონკურენტების დადგუნვაში და მის წინსვლაში ამ თვისებამ როლი ითამაშა. ეს მართლა უნიკალური ის ქონდა მოსმენის მანერა. ესე იგი, თქვენ როცა ლაპარაკობთ, თქვენ აბსოლუტურად ვერ გრძნობთ მას მოსწონს, რასაც თქვენ ამბობთ, თუ არ მოსწონს. ესე იგი, არავითარი ხელშეწყობა არ ხდება თქვენი საუბრის და თქვენ იბნევით ამისგან. ეხლა შევარდნაძეს ჩამოყვა თავისივე ხალხი. ის ხალხია, რომლებიც მას ახლდა, როდესაც ის იყო მინისტრი საგარეო საქმეთა. ზოგი იყო თბილისელი, ზოგი იყო მოსკოველი. ორი იყო განსაკუთრებული, რომელსაც მე უფრო აღნიშნავ. პირველ ხანებში გარკვეულ უხერხულობას შევარდნაძის იმდროინდელ გარემოცვასთან ურთიერთობაში ძუძნობდი. მათთან, ვინც უცხოურ საქმეებთან იყო დაკავშირებული და შევარდნაძეს მოსკოვიდან ჩამოყვა. ორი იყვნენ. თემურ სტეპანოვს შორიდან ვიცნობდი. იმელის დერეფანში რომ შემხვდა, ასე მომესალმო. მომილოსავს ჩვენს ოჯახში შემოსვლაო. მიუხედავად მისი ფხუკიანი ხასიათისა, თემურს დაუახლოვდი და დღესაც თბილად ვიხსენებ მასთან კამათში გატარებულ საათებს. და ვერც იმ ზიან დღეს ვივიწყებ, როცა მოსკოვიდან ჩამოტანილი ურნა თემურის ფერფლით თბილისურ მიწას მივაბარეთ და მე სიტყვა ვთქვი. სერგეი ტარასენკო, შევარდნაძის დიპლომატიური მრჩეველი, მასთან წლების განმავლობაში მუშაობდა. თავის დროზე ვუნდერკინდად აღიარებული სერგეი უბრალო ოჯახში დაიბადა. მგონი დონბასში. ყოველგვარი ნაცნობობის გარეშე მოხდა მოსკოვის ელიტარულ მგიმოში, დიპლომატიურ სასწავლებელში მოგესალმებით. სწრაფად დაეუფლა ინგლისურ ენას, დიპლომატიის ხელოვნებას. მუშაობდა საბჭოთა კავშირის საელჩოში ამერიკაში და 80-იანებში მიუერთდა ახალი საბჭოთა საგარეო საქმეთა მინისტრის რეფორმატორულ გუნდს. ჩემი მუშაობის პირველსავე დღეებში შევარდნაძე მირჩია კონსულტაცია გამეულო ტარასენკოსთან. იმის თაობაზე თუ რა უნდა ეკეთებინა ჩემს განყოფილებას. ესე იგი, მე დამნიშნეს განყოფილების გამგედ. ანუ საგარეო ურთიერთობების განყოფილების გამგედ.
და მან მითხრა რომ აი კითხეო ტარასენკოს და ის აგიხსნის. ჩემს აპარატში გამოჩენას ტარასენკო ენთუზიაზმით არ შეხვედრია. და მისი რჩევაც რბილოდ რომ თქვათ არაორდინარული იყო. სერგეი პეტროვიჩმა ისე დახატა თითქოს ამგვარი განყოფილების არსებობა სულაც არ იყო აუცილებელი. მაგრამ რახან შეიქმნა იქნებ მან მიხედოს კონტრაქტებს უცხოელ ბიზნესმენებთან. როგორც ჩანს ის თვლიდა რომ შევერნაძეს მიწერ მოწერა შეხვედრები და ვიზიტები მის კომპეტენციაში უნდა დარჩენილიყო. ეხლა აქ იყო ერთი მომენტი და აი ამას შემდეგ მასში დავინახავთ. ბუნებრივია, არ ვიცით, საბჭოთა კავშირის არსებობის დროს ეხლა მე ყოველთვის მქონდა ურთიერთობა უცხოელ დელეგაციებთან და ასე შემდეგ. და ბუნებრივია რომ ცენტრიდან ჩამოსული ეს ჩინოვნიკები ადგილობრივებს ყოველთვის უყურებდნენ ზემოდან. და წარმოედგინათ რომ ჩვენ არ შეიძლებოდა ყოფილიყავით ნაზიარევი დასავლურ კულტურას, იმიტომ რომ მთელი საბჭოთა სისტემა იყო აგებული იმაზე, რომ ცენტრი იღებდა მთელ ინფორმაციას და მხოლოდ ის ანაწილებდა იმ ზომით და იმ დოზით ინფორმაციას ევროპიდან, რამდენიცაც თვლიდა საჭირო. ესე იგი, იმის შლეიფში უნდა მას უნდა ეზიარებინე შენ დასავლეთისთვის. და ამიტომ აბსოლუტურად შეუძლებელი იყო, რომ შენ თვითონ ყოფილიყავი ამას ნაზიარები. და ეხლა აი ეს ეპიზოდი მინდა წაგიკითხოთ. როგორც ცენტრიდან ჩამოსულ ჩინოვნიკს მას არ შეიძლებოდა ტრადიციული სტერეოტიპით არემსჯელა, ეგრეთ წოდებულ ადგილობრივი კადრების კომპეტენციაზე. რა იცოდა მან ჩემს შესახებ? კიდევაც თუ ქონდა გაგონილი ორი-ოთხ კეთილი სიტყვა თქვა თბილისელი თემურ სტეპანოვისაგან, ან სულად შევარდნაძისაგან, მისთვის მათი უენო პროვინციალების, უენო გესმით ინგლისური ენის გარეშე პროვინციალების შეფასება ბევრს არაფერს ნიშნავდა. მეორდებოდა სიტუაცია, რომლის მსგავსი არაერთხელ მოხვედრი ვარ, ჩემი საქმიანობის გამო. ზე ცენტრალიზებულ საბჭოთა კავშირში, სადაც მოსკოვის გაუვლელად ვერავინ და ვერაფერი გასწრებოდა ქვეყნის საზღვრებს, ცენტრიდან მოვლენილი ბიუროკრატი ვერაზროს დაუშვებდა, რომ ვიღაც პროვინციალი შეიძლებოდა მასზე უფრო ყოფილიყო ნაზიარევი დასავლეთის კულტურას. მით უმეტეს ამას ვერ იზამდა გამოჩენილი დიპლომატი, რომელმაც წლები გაატარა ვაშინგტონში. და ჩვენი დამოუკიდებლობის დეკლარაციის მიუხედავად, საქართველოს ძველებურად რუსეთის ერთ-ერთ პროვინციად განიხილავდა. ესეც მართლაც ასე იყო. ვიცოდი, რომ მისი ქედმაღლური სტერეოტიპი დაიმსხვრეოდა. ისე როგორც 10,000 ჯერ მომختარა წინათ. საჭირო იყო შესაბამისი სიტუაცია და მანაც არ დააყოვნა. ბეიკერის ვიზიტის დროს ამ დროს ჩამოვიდა ჯეიმს ბეიკერი. ეს იყო ერთ-ერთი პირველი, ჯერ ჩამოვიდა გენშერი, როცა ჩამოვიდა საქართველოში და მერე ჩამოვიდა ჯეიმს ბეიკერი, შეერთებული შტატების ფაქტობრივად საგარეო საქმეთა მინისტრი. მე და სერგეი ერთ ჩაიკაში მოგვათავსეს ამერიკელ დიპლომატებთან, დენის როსთან და ნაილსთან ერთად. როსი ჩემი ასაკის მაღალი განათლების აკადემიური ორიენტაციის დიპლომატი იყო, რომელმაც გარკვეული როლი შეასრულა საბჭოთა წყობის ეროზიაში. ბუნებრივია, რუსებს გულზე არ ეხატებოდათ. ეს თვითონაც კარგად იცოდა. მოსწონდა და ამიტომაც ასე წარმიდგინა თავი. ნებეზიზვესტნი როს. თათათან ინგლისურზე გადავედით. აღმოჩნდა, რომ დენისი 60-იან წლებში კალიფორნიის უნივერსიტეტის კამპუსზე სტუდენტური მოძრაობის წიაღში დაკაცებული. ეს რო გავიგე, გადავერთე იმ დროინდელ პრობლემატიკას. მიუსადაგე 60-იანების სტუდენტური ლექსიკა, რომელშიც დრო და დრო ვრთავდი შიბოლეთებს. ერთი ჯგუფის წევრების საიდენტიფიკაციო კოდურ სიტყვებს. სერგეის რომ ავხედე, დაბნეული სახე ჰქონდა. ერთი-ორჯერ შეეცადა ჩართულიყო საუბარში, მაგრამ არ გამოუვიდა. წაიბორძიკა და შეეშვა. ამ ეპიზოდის შემდეგ ჩემთვის არაფერი უთქვამს. თუმცა მის ჩემდამი დამოკიდებულებაში ცვლილება აშკარად შეიმჩნეოდა. ეხლა ჩვენ ძალიან ბევრი მაშინ ისე ტრაგიკული დღეები გამოვიარეთ. ერთ-ერთი იყო თქვენში ვინც არის იმ ასაკის რო ეს ახსოვდეს, ეს იყო 24 ივნისი. 24 ივნისი შესაძლოა ჩემი ცხოვრების ყველაზე გრძელი და რთული ემოციები დატვირთული დღე იყო. იმ დილით სოჩში უნდა გავფრენილიყავით, სადაც იგეგმებოდა შევარდნაძის შეხვედრა იელცინთან.
როგორც ცალკე, ისე გაფართოებული შემადგენლობით. განსახილველ თემებს შორის მთავარი სამაჩაბლოში სამშვიდობო ოპერაციის დაგეგმვა იყო. სოჭიდან იმავე დღეს მივფრინავდით სტამბოლში. იქ იქმნებოდა ახალი საერთაშორისო ორგანიზაცია, შავი ზღვის ეკონომიკური გაერთიანება, ბისეკი. ადრე დილით გოგი გორგილაძემ, ჩემმა ყოფილმა სტუდენტმა და ამჟამად საგარეო საქმეთა სამინისტროს პროტოკოლის განყოფილების გამგემ გამომიარა მანქანი. ოდნავ დაბნეული მეჩვენა. მერე მითხრა, რომ ბინიდან გამოსვლისას მეზობელი შეხვედრია და ასე უთქვამს, ღამე რაღაც გადატრიალება მოხდა. ეს არის 24 ივნისი, ვისაც გახსოვთ. აეროპორტში დაბნეულობა იგრძნობოდა. სადეპუტატოში რამდენიმე კაცი ირეოდა. აქ უფრო ზუსტად დავადგინეთ თუ რა მოხდა. ტელევიზია მართლა ექს-პრეზიდენტის შეიარაღებულ მომხრეებს აუღიეთ. გასულან რადიო ეთერში და მთელი ღამე მოუხმებდნენ თბილისელებს მოსულიყვნენ ტელევიზიის შენობასთან. 11 საათზე ხელმძღვანელობასთან დაკავშირება შევძელით. გამოირკვა, რომ ყველანი მინისტრთა კაბინეტის შენობაში არიან შეკრებილი და იქ იგეგმება ტელევიზიის აღების ოპერაცია. ჩვენ კი უნდა დავლოდებოდით და როცა ყველაფერი დამთავრდებოდა, ვარაუდობდნენ, რომ ეს მოხდებოდა პირველი ან 2 საათისათვის. შევარდნაძე მოვიდოდა აეროპორტში და გავფრინდებოდით სოჭში. მართლაც ასე მოხდა. სოჭის აეროპორტიდან შავი ვოლგებით წაგვიყვანეს, მაგრამ არა დაგომისში, სადაც შეხვედრა იყო დაგეგმილი, არამედ სოჭის სამთავრობო აგარაკებზე. სახლის ინტერიერმა და სუნმა ბავშვობა გამახსენა. ასეთ აგარაკებზე ვიზრდებოდი. ელცინი მალე მოვიდა და გარეთ მიესალმა შევარდნაძეს. გადაეხვია. იგი უფრო ელეგანტური მეჩვენა, ვიდრე ტელეეკრანზე. კარგად დავარცხნილი, ღია ნაცრისფერ კოსტიუმში. მერე შენობაში შევედით და ელცინი და შევარდნაძე განცალკევდნენ. დანარჩენები აივანზე დავრჩით. ირგვლივ სულ ნაცნობი ეკრანზე 1000-ჯერ დანახი სახეები იყო. რუცკოი, კოზირევი, ბურბულისი. ერთ-ერთზე შეხვედრის შემდეგ პირველი პირები ეზოში დაბრუნდნენ. ელცინი გამოსვლისთანავე ბურბულის გაეთამაშა ეს. დათვივით იყო ელცინი, მოგესალმებით. დათვივით ხელი მოუქნია და ისი თითქოს დაოძრა. მერე რუსებმა და ჩვენ ვიმუშავით ერთობლივ დოკუმენტზე და ბოლოს ოსებით შემოგვიერთდნენ. სამაჩაბლოს ოსებს სოფლურიერი დაჰკრავდათ. ჩრდილო ოსები კი ტიპიური პარტიული ფუნქციონერები იყვნენ. ოსებს შორის გარეგნობით თეზიევი გამოირჩეოდა. მას უფრო დახვეწილი, მაგრამ ცბიერი კაციც გარეგნობა ჰქონდა. ელცინს ეჩქარებოდა, სტამბოლში ელოდებოდა და ეს იგრძნობოდა. როცა ოსებმა რაღაც პუნქტთან დაკავშირებით დაიჩივლეს და გაირკვა, რომ პარაფირებასა და რატიფიკაციას ერთმანეთისგან ვერ არჩევენ, მან ჭექარე ხმით შეაწყვეტინა. Мы здесь договариваемся с грузинской стороной, а вы просто присутствуете. ეს ქონდა ელცინს ისეთი ჭექარე ხმით იცოდა ხოლმე რაღაცის თქმა, მაგრამ მე არასრულებდა, ეგ ქონდა უცნაურობა ეს. ელცინმა ისიც გვითხრა, რომ შეხვედრა სოჭში იმიტომ გადმოიტანეს, რომ დაგომისში ჩვენს წინააღმდეგ რაღაც აქცია მზადდებოდა. ბოლოს როცა თითქოს პრინციპულად ყველაფერზე შევთანხმდით, ელცინმა კვლავ დაიჭექა შამპანსკა, მაგრამ მალე აღმოჩნდა, რომ სამთავრობო აგარაკზე შამპანიური არა აქვს. და კონიაკი გამოიტანეს. ელცინმა შესვა და წავიდა. მოლაპარაკება კი მაინც გაგრძელდა. ესე იგი ელცინი უკვე წასულია. ახლა ელცინის ადგილზე რუცკოი იჯდა. და ქართული მხარისგან აშკარად უფრო დიდ დათმობაზე წასვლას მოითხოვდა. შევარდნაძე ხელად მიუხვდა რუსებს სპექტაკლის ჩანაფიქრს. ესე იგი წავიდა და ეს უკვე თხოვს უსხვალს. წამოდგა და კარისაკენ გაემართა. შეცფუნებული русской უკან დაედევნა. Эдуард Амбросевич, я вас прошу, вернитесь, вы ведь опытный дипломат, давайте договоримся. Имისთვის ეს იქნებოდა ძალიან დიდი ჩავარდნა რუსკოისთვის. ეს ის რუსკოი იყო, საჰაერო ძალების გადამდგარი პოლკოვნიკი, რუსეთის ვიცე-პრეზიდენტი, რომელიც 1 წლის შემდეგ აფხაზეთის ომის დროს თბილისს დაბომბვით დაემუქრა. შევარდნაძე მოლაპარაკებათა მაგიდას დაუბრუნდა, მაგრამ კატეგორიულად აგრძნობინა რუსკოის, რომ უკან ერთი გოჯით არ დაიხევს და ხელშეკრულებას ხელი ამ სახით მოეწერა. როგორც ელცინის იყოფნისას შეთანხმდნენ. ყოჩა ხშევი გავიფიქრე და მის მიმართ სიმპათია ვიგრძენე. მერე გავფრინდი სტამბოლში და როცა მშვენიერ სასტუმროს ჩირაგან კემპინსკის ნომერში აღმოჩნდი, რომლის ფანჯერები და აივანი ღამის ბოსფორს გადასკეროდნენ, საშინელი შიმშილი ვიგრძენე. შევუკვეთე დიდი ვახშამი, კარგი ჰოლანდიური ლუდით და სულ მალე
ყველაფერი დამავიწყდა. შევარდნაძეს შევი ამერიკელებმა შეარქვეს. შევროლეს შემოკლებული ფორმა. ამერიკის პირველი ელჩი კენტ ბრაუნი მარწმუნებდა, რომ მან თავის ჯავშნიანი შევროლე სწორედ რომ შევარდნაძის ამ მეტსახელის ხათრით ჩამოიყვანა. იმიტომ სხვა მანქანას აძლევდნენ და მოითხოვა რომ შევროლე ყოფილიყო, რომ შევირქმეოდა. ამერიკელების მსგავსად თბილისში აკრედიტებული სხვა დიპლომატებიც ერთმანეთში საუბრისას შევარდნაძეს შევის ეძახდნენ. ამ მეტსახელთან დაკავშირებით ასეთი ამბავის გამიგია. მოსკოვის საგარეო საქმეთა სამინისტროს ახალგაზრდა თანამშრომელი, მგონი თარჯიმანი, საზღვარგარეთ ვიზიტისას ეძებდა შევარდნაძეს სასტუმროსთან. ხან ძღოლებს, ხან დაცვის ოფიცრებს ეკითხებოდა. Послушай, ты Шеви не видел? Где Шеви? და ასე შემდეგ. უცბად იგრძნო, რომ უკანიდან ვიღაცამ ბეჭზე ხელი დაადო და ყურში ჩაზაღა. შევის დეს! უთხوارი ქართული აქცენტით. 1992 წლის ივლისში ჩვენ ფინეთში ჰელსინკის ეუთოს სამიზნე მიგზავრებოდით. იმ დროისათვის ეს იყო ყველაზე წარმომადგენლობითი ფორუმი, რომელსაც დამოუკიდებელი საქართველოს ხელმძღვანელობა ოდესმე დასწრებია. სხდომათა დარბაზში და გარეთ დერეფენში სადაც არ გაიხედავდი ყველგან ვანკუვერიდან ვლადივოსტოკამდე მდებარე ქვეყნების პირველი პირების ნაცნობ სახეებს წააწყდებოდი. საზოგადოებრივ საპირფარეშოშიც კი ჯორჯ ბუში დამხვდა. საქმე მოეთავებინა და შარვალს იკრავდა. გამიღიმა. სანამ შევიდოდი უკვე ვიცოდი ტუალეტში სახელმწიფოს მეთაური იქნებოდა შესული. კარებთან ორი აშკარად დაცვის თანამშრომელი იდგა. თვალი ისე მაქვს შეჩვეული, რომ დაცვის ოფიცერს 100 კაცში გამოვარჩა. ისიც გამიკვირდა ტუალეტში რომ შემიშვეს. ამერიკის საიდუმლო სამსახურის თანამშრომლების ნაცვლად, რომელიმე ავტოკრატიული რეჟიმის მუტრუკები რო ყოფილიყვნენ, შეიძლება შევეჩერებინა და ხელების გადაეგრეხათ. ეხლა ორიო სიტყვას თუმცა აქედან მეგონი ცხადია. სახელმწიფო საბჭომ 4 აგვისტოს მანიფესტი გამოაქვეყნა, არ ვიცი ვის გახსოვთ ეს. 4 აგვისტოს, ჯერ ომი არაა დაწყებული აფხაზეთის ესე იგი. რომელშიც ნათქვამი იყო, რომ საქართველოს ვერ დაიკავებდა შესაფერის ადგილს მსოფლიო თანამეგობრობაში, თუ ერი არ გაერთიანდებოდა. შიდა გათიშულობა უნდა დაძლეულიყო უმსხვერპლოდ, ცეცხლისა და מחვილის გარეშე. 4 აგვისტო ცხადდებოდა ეროვნული თანხმობის და შერიგების დღედ. გახსოვთ, რომ ამიდან არაფერი არ გამოვიდა, ბუნებრივია. მანიფესტის მომდევნო დღეებში სულ უფრო აშკარა ხდებოდა, რომ კიდევ ერთი შიდა კონფლიქტის აალება ამჯერად აფხაზეთში გარდუვალია. სამწუხაროდ, აფხაზეთის ომმა, რომელიც აგვისტოს შუა რიცხვებში დაიწყო და 30,000-მდე ადამიანის სიცოცხლე შეიწირა, არათუ გააერთიანა ერი საერთო მტრის წინააღმდეგ, არამედ ადამიანური ლოგიკის საპირისპიროდ მტრის საკუთარი ინტერესების სასარგებლოდ გამოყენების იმედის გამო კიდევ უფრო გათიშეიგი. როგორც კონფლიქტის წარმოშობის, ისე მისი სავალალო შედეგის ერთ-ერთი მიზეზი სწორედ ქართველების შიდა დაპირისპირება გახდა. უკვე 20 აგვისტოს არმავირში შეიკრიბნენ როსტოველი და კრასნოდარელი კაზაკები. მათ მიუერთდნენ ჩრდილო კავკასიის ხალხების წარმომადგენლები. რუსეთისაგან დროული რეაგირების მოთხოვნით 21 აგვისტოს კი მთიელი ხალხების კონფედერაციამ საქართველოს ომი გამოუცხადა. ყოველი ახალი დღე გვარწმუნებდა, რომ თუ არ იქნება მიღებული სასწრაფო ზომები, საქართველოს დიდი ხნით ჩაეფლობა სისხლიან ჭაობში. 2 სექტემბერს შევარდნაძე მოსკოვში გაემგზავრა, სადაც ბორის ელცინთან და ვლადისლავ არძინბასთან ერთად მოაწერა ხელი შეთანხმებას ცეცხლის შეწყვეტის შესახებ. გაგრის დაცემა და შამილ ბასაევის ბატალიონის მიერ იქ ასობით ქართველის ჩახოცვა. მაშინ როცა რუსეთის შუამავლობით ხელმოწერილი სამშვიდობო ხელშეკრულებიდან ერთი თვეც არ იყო გასული, იმაზე მეანიშნებდა, რომ რუსეთის ინტერესებში სულაც არ შედიოდა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის შენარჩუნება და რომ სეპარატისტებს ქართველები თავიანთი ძალებით უნდა შებრძოლებოდნენ. მეტიც, ამ დროისათვის უკვე ცხადი გახდა, რომ აფხაზებმა შეიარაღების დიდი ნაწილი გუდაუთის რუსული ბაზიდან მიიღეს, რაც უთუოდ იმას მოწმობდა, რომ იმის და მიუხედავად თუ ვინ გამოჩნდებოდა აწი ბრძოლის ველზე, აფხაზი, ჩეჩენი თუ კაზაკი, მათი წარმატების საბოლოო გარანტი დიდი ალბათობით რუსეთის გენშტაბის რომელიმე კომფორტულ ხის პანელებით გამართულ კაბინეტში იქნებოდა მოკალათებული. ეხლა შემოჭრა ბავშვობიდან, რომელიც უკვე როგორც გითხარით
იქნება. ნუ ეს საერთოდ ეს წიგნი იქნება დაახლოებით 450-500 გვერდიანი, საკმაოდ დიდი წიგნი და ისე რომ შემოჭრებით რაოდენობას ალბათ აიმით განისაზღვრება. კანდი ჩარკვიანი მხოლოდ 31 წლის იყო, როცა საქართველოს ცეკას პირველი მდივნის თანამდებობაზე ლავრენტი ბერია შეცვალა 1938 წლის შემოდგომაზე. სტალინმა ბერია მოსკოვში გადაიყვანა. მას 30-იანი წლების რეპრესიებისათვის ბოლო შტრიხები უნდა დაესვა. მე მომდევნო წლის 1 მარტს დავიბადე. მაშინ როცა მამა უკვე საბჭოთა საქართველოს პირველი პირი იყო. დღეს ხშირად გაიგონებთ თუ როგორი თავდაბალი და უბრალო იყო რესპუბლიკის მაშინდელი ხელმძღვანელობა. სინამდვილეში როგორც ყველა დროში და ყველა ქვეყანაში ძალაუფლების მწვერვალზე და იქვე ახლო-მახლო მყოფი ადამიანები განსაკუთრებული ასკეტიზმით არც საქართველოში გამოირჩეოდა. მათი მდგომარეობა იერარქიულ კიბეზე განსაზღვრავდა მათი ცხოვრების ხარისხს და რა დასამალია ეს უკანასკნელი დიდად განსხვავდებოდა მაშინდელი საშუალო ოჯახის არსებობის სტანდარტებისგან. მე მინდა ვიყო გულსფელი ასეთ საკითხებში და ალბათ ეს იჯობი. სახლისა და აგარაკების ზომასა და კომფორტულობაზე რომ არაფერი ვთქვათ, ყოველ მათგანს ჰქონდა საბილიარდო და მასში დამონტაჟებული კინოსაპროექციო აპარატურა. საავტომობილო პარკი, რომელიც ჩვენს ოჯახს ემსახურებოდა, 10 მანქანას მოითვლინა. მათ შორის იყო საბჭოთა სამთავრობო ლიმუზინი ზის 110, საშუალო ზომის Chevrolet სედანი, ახალი BMW, ამერიკული ყველგან მავალი Dodge, სპორტული Mercedes, ბრიტანული Hillman, Pobeda Zimi, ბერიას ნაქონი 12 ცილინდრიანი კადილაკი და ყოვლად უვარგისი ომამდელი საბჭოთა ავტომობილი ზის 101. მასში არასდროს ვარ. რომარა დედაჩემი, თამარ ჯავიშვილი, სხვებთან შედარებით ამგვარი მატერიალური უპირატესობით შეგულიანებულს შეიძლება მეტი მედიდურობა დამჩემებოდა. იქნებ კიდევაც მეამაყა ჩემი განსაკუთრებული მდგომარეობით. მაგრამ დედა გამუდმებით ერთსა და იმავეს გვიჩიჩინებდა. იცოდეთ, ყველაფერი რაც გაქვთ დროებითია. სხვებს არაფრით ჯობი ხართ. თქვენი მდგომარეობა შემთხვევითობის შედეგია. მისმა ჩაგონების შეანსებმა ჩემში რაღაც დანაშაულის მაგვარი გზნობა გააჩინა. რამდენი ოთახი გაქვთ მეკითხებოდნენ თანაკლასელები? 3 ვპასუხობდი. რამდენი მანქანა? 2. და საუბრის თემას სასწრაფოდ შევცვლით, რადგან ტყუილის თქმაც არ ვსიამოვნებთ. დედაჩემი და მისი ძმა, ვახტანგი, ადრეულ ბავშვობაში დაობლდნენ. მათი ისტორია საინტერესოა. ალბათ ყველაზე უფრო ტრაგიკულ, მელოდრამატულ ლათინურ ამერიკულ სერიალში ვერ წააწყდებით ბედისწერის ისეთ საზარელ ზიგზაგებს, რომლებმაც თამარის და ვახტანგის მშობლების, ესე იგი, ბაბუების და ბებიების ჩემი, შალბას და ოლღას რეალური ცხოვრება ნამდვილ ჯოჯოხეთად აქციეს. არაერთი უაზრო თარჯის გადალახვის შემდეგ ჯვარდაწერილებს საკუთარმა დედამ ეკლესიაში შავი მანდილი გადააფარა და წყევლით დალოცა. იმის გამო, რომ პატარძალი ოლღა ქართველი კათოლიკე იყო. სოფელი უდედან და არა შალვასავით მართლმადიდებელი. არ მინდა დავიჯერო, რომ ამ წყევლამ გააუბედურა უდიდესი სიყვარულით შექმნილი ოჯახი. მაგრამ ფაქტია, რომ მაშინ როცა ქალვაჟით შეეძინათ და თითქოს მათ ოჯახურ ბედნიერებას აღარაფერი ემუქრებოდა, ორივენი გარდაიცვალა. ბებია კიბოთი, ბაბუა კი ტიფით. წარმოვიდგენ ხოლმე, როგორ იტანჯებოდნენ, როცა უკვე გააზრებული ჰქონდათ, რომ კვდებოდნენ და ორ ლამას პატარა ბავშვს მათი სიყვარულის ნაყოფს აშრილ, ამღრეულ ქვეყანაში ბედისანაბარას ტოვებდნენ. განა შეიძლებოდა მომაკვდავ შალვას ან ოლღას საუკეთესო აგონიურ ზმანებაშიც კი წარმოედგინათ, რომ თამარი ჯერ კიდევ სულ ახალგაზრდა, მართლაც 26-27 წლის, მისი ქვეყნის მართველი პირამიდის მწვერვალზე აღმოჩნდებოდა. დედაჩემს მუდმივად აწუხებდა მისი წარმოუდგენლად მაღალი მდგომარეობა. ეს გასაგებია ობლობიდან მოსული ადამიანისთვის. ის რომ მის კონკიას ნებასურულს წინ ვერაფერი აღუდგებოდა. კანდიდი მართლა მეფეა, უკითხავს მისთვის ერთ ღრმად მოხუცებულ ნათესავ ქალს. რა დროს მეფეებია უპასუხე დედაჩემს და გაუფრთხილებია მოხუცი, ეგ აღარც წამოგცდესო.
იქნებ თვითონაც ასე ეგონა მეფეაო, მაგრამ ისიც კარგად ესმოდა, რომ ამგვარი მეფობიდან ეშაფოტამდე მხოლოდ ერთი ნაბიჯი იყო იმ დროში განსაკუთრებით. ბერიას გარდა, როგორც საქართველოში, ისე მის გარეთ მოღვაწე მაღალი თანამდებობის ქართველი ბოლშევიკი ამ ქვეყნად აღარ ირიცხებოდა. უმეტესობა დახვრიტეს, ზოგმა თავი მოიკლა, ზოგმაც თავისით მოასწრო სიკვდილი. დედაგვს ჯიდა, ზოგჯერ სასტიკათაც. პირველი ღირსსახსოვარი გალახვის გახსენება ჩემში დღემდე რატომღაც გულის რევის მაგვარ გზნობას და თავის ტკივილს იწვევს. თუმცა აღიარებ დასჯას ვიმსახურებ. როგორც უკვე თქვი, ჩვენი კვების ეს არ მithქვამს, მაგრამ ჩვენი კვების ხარისხზე შეფზარეული ლევან ხომასურიძე იყო პასუხისმგებელი. მე ინჟინერი მზარეული ვარ, იმეორებდა ხოლმე ლევანი. აქამდე ვერ ხვდები, რას ნიშნავდა ეს. ალბათ იმის თქმა უნდოდა, რომ პროფესიონალი იყო და არა მოყვარული მზარეულებისა და არა მოყვარული ხომ მზარეულებისა და კულინარულ ხელოვნებას თავისი დაუფლებულ დიასახლისებისაგან განსხვავებით. ხო, იმიტომ რომ ახლა დიასახლისი კი არ იყო, ეს იყო ნამდვილი ნასწავლი მზარეული. შესაბამისი განათლებაც ჰქონდა მიღებული. საუკეთესო კერძებს ამზადებდა, ზომიერად შენელებულს და ძალიან ლამაზად გაფორმებულს. ჩვენ საკუჭნაოში ამ დროისათვის დეფიციტურ კარაქთან ერთად უხვად იყო ყოველგვარი დელიკატესები, შავი ხიზილალა და შებოლილი თევზები. სიღარიბეში გაძილ დედაჩემს მუდამ ჰქონდა ეჭვი. ვერ ვიტყვი რამდენად საფუძვლიანი, რომ ლევან ზოგჯერ სულიც აძლევდა და რაღაცას ჩვენი საკუჭრაოდან შინ წაიღებდა. ძნელი დრო იყო, მას კი ოჯახი ჰყავდა სარჩენი. კანდიდი კატეგორიულად გამორიცხავდა ასეთ შესაძლებლობას, გეჩვენება ვეუბნებოდა, მაგრამ დედა თავისას არ იშლიდა. ჩემი თვალი დავინახე ჯიბეში რომ რაღაცა ჩაიდო. ამბობდა, თან დაზენდა კვირაში ერთხელ ხო ვაძლევ ერთ სავსე კალათას. იმყოფინოს რა ემართებ. ამგვარი დიალოგი ხშირად მეორდებოდა. თუმცა თამარი ბუნებრივი არასდროს იკადრებდა. რამენაერად ეგზნობინებინა ამ სოლიდური რაჭველი შეფისათვის, თუ რას ფიქრობდა მასზე სინამდვილეში. მაშინ 6-7 წლის ვიქნებოდი. კარგად მახსოვს, ზიანი თბილისური დილა იყო. დაველოდე სანამ დედა ჩემი სამზარეულოდან გამოვიდოდა და ქსენია ткаჩენკოს უკრაინელ მოსამსახურე ქალს დაუწყებდა იმ დღეს შესასრულებელ საქმეებზე ლაპარაკს. მე სამზარეულოს კარი გავაღე, შიგ შევაბიჯე და პირდაპირ ვახალე. ლევან, რატომ ქურდობ? რატომ მიგაქვს რაღაცეები საკუჭნაოდან? ლევანმა თითქოს ვერ გაიგონა, რა ვთქვი. ნუ ქურდობ, გესმის? დავიყვირე. მთელს ხმას მე ყველაფერი წამებში მოხდა. გააფთრებულმა დედაჩემმა გამომართრია სამზარეულოდან სახეში ისეთი ძალით გამაწნა სილა, რომ ცხვირიდან სისხლი წამსკდა. ამას მოყვა ჩემი ისტერიული ტირილი, გადაფიჩინება და დედაჩემის ამაუმცდელობა დავეწყნარებინა. ამ შემთხვევამ ცხოვრებაში მიმანიშნა დიპლომატიის აუცილებლობაზე. უშნო სიმართლეს უნდა ერიდო. არავისთვის მithქვამს, ვაიმე როგორ გასიებულ ხარ, გამხდარ ხარ, შეცვლილ ხარ, დაბერებულ ხარ. თუმცა არც გადამეტებული კათინაურების თქმა მეხერხება. და კიდევ პატარა ბავშვებისთან დასწრებით, სხვა ადამიანების უარყოფით თვისებებზე ლაპარაკი ჩემს საკუთარ ოჯახში კატეგორიულად აკრძალული იყო და დღესაც არის. ეხლა ეცით სხვა დეტალი, ესე იგი, ეს შემოჭრა იყო და ხა ჩვენ ისევ ვაგრძელებთ. ჩვენ ვიყავით გერმანიაში, ქონდა ძალიან კარგი ტურნე, გერმანიის მაგასანართ შევარდნაძე გერმანიაში საოცრად პოპულარული ადამიანი იყო, ეს სულ 2 წლით ადრე გაერთიანდა გერმანია. და ხა წარმოიდგინეთ თქვენ რა არის, ეს წიგნში უხვად არის მოყვანილი ციტატები, რას ეუბნევიან, მუდმივად ის რა, აქ არის ძალიან ბევრი დოკუმენტური მასალა. ესე იგი პირდაპირ გამონათქვამები, ვინ რას ამბობს და ასე შემდეგ. და გერმანიიდან ჩამოვდივარ თბილისში. ამასაც მინდა მაინც ყურადღება ამაზე მივაქციო თქვენი. გაკაშკაშებული, გაკრიალებული, დავარცხნილი გერმანიის შემდეგ ჩამონგრეული, ჩაბნელებული და მოულელი თბილისი გულსაკლავს ანახაობას წარმოადგენს. სიდუხჭირემ, სიბნელემ და კიდევ რაიმე შესაძლებელი ახალი უბედურების განუწყვეტელმა მოლოდინმა მკვეთრად შეცვალა ადამიანების პრიორიტეტები. საკუთარი გარეგნობისათვის აღარავის ეცალა. და ეს ოდესღაც მოდას აყოლილი მაკაცებით ცნობილი ქალაქი
და ასე იყო მართლა თბილისი. შავ ქურთუკებსა და რუხ ნაკსოვ ქუდებში გამოწყობილმა მომაბეზრებლად უფერულმა ბრბომწალეკა. აქ მომყავს მაიაკოვსკის ლექსი. Тбилиси узнаешь метров за 100, гуляют днями жаркими, в моднейших шляпах, в ботинках насастых, эдакими парижаками. ეს არის დაწერილი დაახლოებით 20 წლებში. ადრეული 1990-იანების თბილისში მაიაკოვსკის ძალიან განსხვავებული რეალობა დახვდებოდა. თუ რასაკვირველი 1993 წლის 30 აპრილს არ დაესწრებოდა მხატვარ გოგი მესხიშვილის გამოფენის გახსნას. სადაც ლამაზად ჩაცმული, კარგად მიხედული გარეგნობის ქალები შამპანური შიქებით ხელში ძველებურად ეკეკლუცებოდნენ მოხტერილ ბიჭებს და დამაინტრიგებელი ღიმილით ესალმებოდნენ ზანტად მოსიარულე ყოვლისმცოდნე შუახნის მამაკაცებს. სერბ დიპლომატთან ფიოდორ სტარჩევიჩთან ერთად ვიდექი. ის ბუტროს გალიმ გამოაგზავნა როგორც გაეროს გენერალური მდივნის პირადი წარმომადგენელი და აფხაზეთის კონფლიქტის მოწესრიგების საკითხებზე მუშაობდა. უკვე 6 თვე იყო რაც თბილისში იმყოფებოდა და ხშირად ხვდებოდა შევის. კოტე გაბაშვილი თბილისის მაშინდელი მერი შემოგვიერთდა და ფიოდორს ახარა გაეროსათვის ვაკეში გამოყოფილი შენობა მთლიანად დავცალეთო. თქვენ იცით იქ არის ახლაც გაერო, რგვალი ბაღი. სტარჩევიჩმა მადლობა გადაუხადა და მერე ორივეს მოგვარდა. არ შეიძლება უფრო ხშირად მოაწყოთ აი ესეთი თავყრილობები? დღეს მე პირველად ვნახე აქ ქალაქური გარეგნობის ნორმალურად ჩაცმული ხალხი. გამოგიტყდებით, ქვეყანაზე შთაბეჭდილება შემეცვალა. და მეთანხმებით, მნიშვნელოვანია რას ფიქრობენ აქ მომუშავე დიპლომატები საქართველოს. როგორია ის მათ წარმოსახვაში, როცა მის პარტნიორებს გარეთ იმყოფები? რა არის საქართველო? იმიჯი, რეპუტაცია რა მის. მძიმე იყო ჩემთვის ამის მოსმენა. ისე როგორც 1 წლის შემდეგ 1994 წლის თებერვალში, როცა მანქანაში ჩემს გვერდში მჯდომმა ანატოლი საბჩაკმა ბოდიშის მოხდით მითხრა: ღმერთო, ნუ თუ ეს თბილისია, როგორ საშინლად აცვია ხალხს. გული მეთკინა, ვიცოდი რომ ცვლილებას წლები დასჭირდებოდა, თუმცა მჯეროდა რომ თბილისი კვლავ დაიბრუნებდა კარგად ჩაცმული ხალხის ქალაქის რეპუტაციას. ეხლა ეს შეიძლება არ იყოს ძალიან დიდი მნიშვნელობის საკითხი, მაგრამ არის. რა ეკრა იმ ხალხს? პრიორიტეტები შეიცვალა მთლიანად. იმ ადამიანები უკვე გადარჩენაზე ფიქრობდნენ და ეს ქნა დრომ მოიტანა. ეხლა ეს შემოჭრა არ ვიცი, მე მგონი მოგაბეზრეთ უკვე თავი. თუ არ მოგაბეზრეთ, მაშინ ამ შემოჭრასაც წაგიკითხავთ, ეს ცოტა თავისებურია. მრავალი წლით ადრე, სანამ გავეცნობოდით კაცობრიობის იუნგისეულ დიქოტომიას ექსტროვერტებად, ინტროვერტებად, უშიშროების კაპიტანმა კოსტა ლონდარიძემ მე და ჩემს ძმებს თავისი ხედვა შემოგთავაზა, რომლის მიხედვით არსებობენ ორი ტიპის მამაკაცები: ყარაჩოღლები და სირისტიანები. ყარაჩოღლები სვამენ ღვინოს, დასძევენ ქალებს და ჩხუბობენ. სირისტიანები კი მათ ხშირად სათვალე უკეთიათ, წიგნებს კითხულობენ და ოპერაში დადიან. ეს მართლაც გეუბნებით სულ ყველაფერს, კოსტა ამას გვეუბნებოდა სულ. კოსტა რეალური პერსონაჟი არ გეგონოთ მოგონილია, მთლიანად. ძალიან საინტერესო პერსონაჟია თოთაშვილის. და ის გაყვება ცოტათი წიგნს. ქალების კატეგორიზაციას კოსტა საჭიროდ არ მიიჩნევდა. მისი აზრით ისინი ამას არ იმსახურებდა. თვითონ კოსტა რასაკვირველია ყარაჩოღელი იყო. და ამის დასტურად არაერთ ისტორიას გვიყვებოდა. სად, როგორ და რამდენი დალია, სად იჩხუბა მეგობრებთან ერთად და კიდევ ხშირად იმეორებდა იმ ისტორიას, მაპატიეთ. შემოვლას რა წარმოებდა გაგრის პლაჟზე. ღამე და მოულოდნელად კენჭებზე წამოწოლილი შიშველი რუსი ქალი დაინახა. როგორ დააცხრა ზემოდან და როცა საქმე მოამთავა, როგორი ქათინაურები მიიღო. Вот понимаю грузинio უთქვამს ქალს. სირისტიანობის დაგმოგვაში კოსტა მარტო არ იყო. ჩვენს ერთ-ერთ ბრძოლს, გოგი ტატანაშვილს, სიტყვა ოპერის ხსენებაზე სახე ემანჭებოდა. ბრაზიანად გაიყიდა და წაიმღერებდა, კიდე მოპასან არა? მე ეგეთი რამეები არ მიყვარს. კაი გუდის ყველი, კახური ღვინო, მწვადი და დუდუკები. ეგა საჩემო დროს ტარება. საკუთალე ეკეთა მამაჩემსას. ის ოპერაშიც დადიოდა. და კიდევ აუარებელს კითხულობდა. მუდამ წიგნი ეჭირა ხელში. როდესაც წყნეთში, იღლიაში გამოდებული მორიგი ფოლიანტით კიბით ეზოში ჩამოდიოდა,
მე მუდამ მის წინ ფეხაკრეფით მოსიარული ან შოლტივით გაჭიმულ კოსტას შევხედავდი. ნეტა რას ფიქრობდა კოსტა მამაჩემს? კადი ჩარკვიანი ყარაჩოღელი რომ არ იყო ეს შეუერაღებელი თვალითაც კარგად ჩანდა. პრაქტიკულად არ სვამდა, ქალებს არ დაძდევდა და არ ჩხუბობდა. მაგრამ ნუ თუ კოსტა გაბედავდა, თავში გაევლო ის შეურაცხყოფელი სიტყვა მამაჩემთან მიმართებით. მამა ხომ მთელ საქართველოს ხელმძღვანელობდა. მისი სიტყვა ხომ კანონი იყო. ეს საკითხი იქამდე მაწუხებდა, სანამ კოსტა უშიშროების სხვა ოფიცერმა შეცვალა. კოსტას წასვლა ძმებმა განვიცადეთ. შინსახკომის მოსაწყენ ერთფეროვან თანამშრომელთა შორის, ვისაც ჩვენი ოჯახის დაცვა ევალებოდა. კოსტა აშკარად ვარსკვლავის შოუმენი იყო. არაერთ იშვიათი ნიჭით, მათ შორის ელვარე ქუთაისური იუმორით დაჯილდოებული. თუმცა ჩვენთვის ბავშვებისთვის კოსტას ყველაზე დასაფასებელი თვისება მაინც ის იყო, რომ სხვა უფროსებისგან განსხვავებით იგი მზად იყო ეპასუხა ჩვენს მიერ დასმულ ყველა შეკითხვას. ამ ინტერვიუების შედეგად ჩვენ ფაქტობრივად გავიარეთ სექსოლოგიის სრული კურსი, მაშინ, როცა ამ საგნის სწავლებაზე სკოლის ასაკის ბავშვებისათვის დასავლეთში ლაპარაკიც კი არის. მართალია, კოსტას მიერ მოწოდებული სექსოლოგია სპეციფიკური იყო. მას უხვად მოყვებოდა ხალხში იმ დროს გავრცელებული მითები და სტერეოტიპები. და კიდევ აღნიშნის ღირსია ენა, რომელსაც კოსტა იყენებდა სექსუალური პრაქტიკის აღწერისას. არავითარი ლათინიზმები, არავითარი ევფემიზმები. ყველაფერს კარგი ჩვენებური სახელი ერქვა. ესაა კოსტას, კოსტას ისტორია კიდე გრძელდება, მაგრამ მე აღარ შეგაწყენთ თავს. აი ახლა უკვე ბოლოსკენ მივდივართ, ამ თავის ბოლოსკენ პლუში. გარე სამყარო აფხაზეთის კონფლიქტის შესახებ ცოტა რამე იცოდა გარე სამყარო. მსოფლიო მედიაში თითქმის არაფერი იწერებოდა. აუცილებელი იყო გამოგვეყენებინა ის მცირედი საშუალებები, რომლებიც გაგვაჩნდა. თედო ჯაფარიძეზე ელაპარაკი, თედო შეუთანხმდა შევარდაძე და გადაწყდა, რომ 1993 წლის 8 ივლისს ომია გამწარებული, გაცხარებული უკვე. თბილისში აკრედიტებულ უცხოელ დიპლომატებს სოხუმში ჩავიყვანდით. მათ იცოდნენ, რომ ქალაქი იბომბებოდა და ყოველ მათგანთან დარეკვისას უხერხულობას გრძნობდი. როგორი საქმე ახლა უნდა უთხრა, რომ ჩაგიყვან სოხუმში, რომელიც იბომბება. თანაც დიპლომატს, რომელიც სულ არ აპირებს სიკვდილს. 8 რიცხვში დილით, ახლა მე აქ არ გეუბნებით ყველაფერს. ერთისაგან მაშინ გეტყვით, უარი მხოლოდ ერთისაგან მივიღე. იმ დღისთვის დანიშნული შეხვედრა მოიმიზეზა. მაგრამ მოგვიანებით როგორც ჩანს გადაიფიქრა და 8 ივლისს აეროპორტში დანიშნულ დროს გამოცხადა. ჩინელმა და თურქმა მერე გიპასუხებთო. რუსმა პასტუხოვისგან აიღონებართვა. სომეხი გამომრჩა და მან თვითონ დამირეკა. მე რატომ არ მიყავართო? 8 რიცხვში დილით იმ დროს თბილისში მოქმედი ყველა დიპლომატიური მისიის ხელმძღვანელი აეროპორტის ეგრეთ წოდებულ დეპუტატების ოთახში შეიკრიბა. სადღაც ანაკლიასთან თვითმფრინავი ღრმად შევიდა ზღვაში. ოჩამჩირეში განლაგებული რუსული რაკეტით რომ არ ჩამოეგდოთ. და ზღვიდან დაჯდა სოხუმის აეროპორტში. აქ თამაზ ნადარეიშვილი დახვდა და ქალაქს ბომბავენო შეგვატყობინა. რა გზა იყო? მაინც წავედით. მე კენდ ბრაუნთან და გიუნტერ დალხოფთან, ეს გერმანიის ელჩი იყო, ვიჯექი მანქანაში. მძღოლმა მითხრა ყველაზე საშიში სწორედ აეროპორტიდან ქალაქში მისვლაო და თითი იქეთ გაიშვირა, სადაც აფეთქებული ჭურვების ნამსხვრევები შუადღის ბზეში ვერცხლისფრად ლივლივებდნენ. დამაიმედებელი გარემოება მხოლოდ ის იყო, რომ თან გვახვდა რუსეთის ელჩი და აფხაზები მოერიდებოდნენ გართულებას. მართლაც ქალაქში წყნარად ჩავედით. დიპლომატები შევარდნაძეს შეხვდნენ და მერე გაიმართა ლანჩი, რომელიც მხოლოდ იმით დამამახსოვრდა, რომ საკმაოდ ღარიბ სუფრაზე იდგა უამრავი იაფფასიანი არყის ბოთლი. აეროპორტში ჯუმბერ ბეთაშვილი, აფხაზეთის მინისტრთა საბჭოს საქმეთა მმართველი გვაცილებდა. პირველ ვაშტაში ჩვენ ერთ კლასში ვსწავლობდით. ის ფუნჩულა ყოველთვის კეთილად მომღიმარი ბიჭი იყო და კლასში სქელი ბეთას სახელით ვიცნობდით. მან მალე დატოვა პირველი ვაშტა საცხოვრებლად სოხუმში გადავიდა. აქ დაკაცდა და პოპულარობას მოიხვეჭა. ჯერ როგორც კონტრაბასის მომთვინიერებელმა ნიჭიერმა ჯაზმენმა და მერე კი როგორც არაორდინარულმა, კარგი გარეგნობის და პოეტური ბუნების სახელმწიფო მოხელემ. თვითმფრინავის აფრენა რატომღაც ყონდებოდა. ჰერმეტულად ჩარაზული კარი კვლავ გახსნეს და ჩამავალი მზის ფონზე სულ 2 მეტრში მე დავინახე ასაფრენ ბილიკზე მდგარი ჯუმბერი ბეთაშვილი. გამიხარდა, გავაგზავნეთ ადრე შეწყვეტილი საუბარი. მე თვითმფრინავიდან ველაპარაკები ესე იგი. მაგრამ მალე სათქმელი გამოგველი და ორივენი გავჩუქდით. ზოგჯერ მალულად თუ შევავლებდით ერთმანეთს თვალს. თვითმფრინავი კი არ იძროდა.
არც არავინ არაფერს გვეუბნებოდა. ალბათ რუსი ელჩი მოსკოვს ელაპარაკებოდა. ყოველგვარი შემთხვევითობა რო გამოერიცხა. მზე უკვე ჩავიდა და ნარინჯისფერ სამხრეთულ ცაზე გამოიკვეთა ჯუმბერ-ბეთაშვილის შტამბეჭდავი პროფილი. არ ვიცი ის რაზე ფიქრობდა. მე კი იმაზე რომ ადამიანის ფანტაზია უსასრულოდ შეზღუდულია იმასთან შედარებით, რაც შეიძლება შემოგთავაზოს წინამდვილემ. იმ 4 ბიჭიდან, რომელიც დედიკოებმა 1946 წელს ერთსა და იმავე კლასში მიგვიყვანეს, ერთი უკვე მიბარებულია მთაწმინდის მიწას, მერაბ კოსტავა, ყენა. მეც სახელებსაც ვამბობ. საქართველოს გმირია. მეორე ზვიადგამსახურდია აკულა. უკვე იყო საქართველოს პრეზიდენტი. და ახლა ჩეჩნეთში დუდაევთან აფხაზეთის ომის დამთავრებას ელოდება და რევანშის დეტალებს ასუსტებს. მე აკულას მთავარი მოწინააღმდეგის შევის მრჩეველი ვარ. სქელი ბეთაკი ბინდი ჩამოწოლილი იყო და ჯუმბერი თანდათან თავისივე ქანდაკებას ემსგავსებოდა. რაღაც ძალა მიმანიშნებდა, რომ ცოცხალ ჯუმბერს ვეღარ ვნახავთ და რომ სულ მალე ის შეაბიჯებდა საქართველოს მატიანეში. სოხუმის დაცემისთანავე ჯუმბერ-ბეთაშვილი სხვა ქართველ გმირებთან, შარტავასთან, მამი ალასანიასთან და მათთან ერთად დახვრიტეს. აფხაზეთის ომი ფინალს უახლოვდებოდა. ამაზე თბილისში უცხოელი ჟურნალისტების რიცხვის საგრძნობი მატებაც მეტყველებდა, ხო იცით, სვავებივით. როცა რაღაცა ხდება უკვე ძალიან ცუდი მაშინ იმატებს ჟურნალისტების რიცხვი. და ისიც რომ მათ შორის უკვე საქვეყნო ცნობილი სახეებიც გამოჩნდნენ. CBS-ის 60 წუთიდან დამირეკეს და მთხოვეს მათი საერთაშორისო კორესპონდენტი შევარდნაძესთან დამეკავშირებინა. როგორ ხართ ბატონო ედვარდ? შევეკითხე შევის, სანამ ამერიკელის მიერ დასმულ შეკითხვას უთარგმნით. ძალიან ცუდად გელა. მიპასუხა მან ისეთი ხმით, რომელშიც იმედის ყველა ნაპერწკალი ჩამქრალიყო. 27 სექტემბერს ჩემი სამუშაო მაგირის უჯრაში ვიღაცის დატოვებული მალბოროს კოლოფი აღმოვაჩინე. სიგარეტს მოუკიდე და მსუყე მოტკბო კვამლის ბოლქვი ღრმად ჩავისუნთქვი. დიდი ხნის დავიწყებული სასიამოვნო თაბრუსხვევა ვიგრძენი. ვაიმე, თქვენ ეწევით? წამოიყვირა განცვიფრებულმა იგორ კოტომა, ფრანგულის თარჯიმანმა, რომელიც ოთახში შემოსვლა ბოლით დამთვალმა ვერ შევნიშნე. ხო, ვეწევი. სოხუმი დაეცა. ესა დამთავრება თვითონ თავის. კეთილი, დიდი მადლობა ბატონო გელა. შეგვიძლია კითხვებზე გადავიდეთ, თუ არის დარბაზში კითხვები, ძალიან საინტერესო იყო. წასაკითხეთას და მით უმეტეს ავტორი, როდესაც გიკითხავს ძალიან დიდი მადლობა. ხმამაღლა ამას, ისედაც უნდა გითხრათ, რომ ეს სულ ახალი დაწერილია. თვითონ ეს ნაწილი. სულ ახალი დაწერილი და მე წაკითხული სულ ერთი ორჯერ მაქვს და ისე რუსები როიტყვენ სროე მატერიალო, ხო იცი, ჯერ მასეთი მასალა არ არის დამუშავებული მასალა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ეს მოხსენ წარმოდგენას დაახლოებით რა იქნება. როგორი იქნება შემოჭრები, როგორი იქნება, აი ჯერჯერობით ვერ ზუსტად არ ვიცი როგორი იქნება შემოჭრა მომავლიდან. მე მინდა რომ მომავლიდანაც იყოს შემოჭრები. ამ თელ ამ იმაში, აი ამ რგვალ მე ესე ვუყურებ, აი რგვალი რაღაცა არის. და შემოჭრები აქედან და იქედანაც უნდა შემოჭრები იყოს. ნახოთ თუ გამოვა ის რაც მინდა, ხო კარგი. თუ არ გამოვა ის რაც მინდა, ყოველ შემთხვევაში ერთი ამას ექნება ნამდვილად დასაფასებელი თვისება. ამაში იქნება ზუსტად მოცემული 11 წელი 1992-დან 2003 წლის 23 ნოემბრამდე, იმიტომ რომ მე ბოლომდე ვიყავი მუშაობდი შევარდნაძესთან. რაც კი ინსაიდერს შეეძლო დაენახა, იქ ყველაფერი იქნება მოცემული და ისტორიკოსებისთვის მაინც საინტერესო იქნება ყოველთვის. ნამდვილად. თუ კი რაიმე გინდა შეგნებავთ რომ შემეკითხოთ, კითხვები თუ არის დარბაზში, გითხოთ მიმანიშნოთ და მაგრამ უნდა სანამ კითხვებზე გადავართ. სიყრუვის გამო ბუნებრივია კარგი მომეხმარებით და მიკროფონის საშუალებით დასამენ კითხვებს. ერთი კომენტარის გაკეთება უნდა გამოცემების წარმოადგენას. მადლობას გეხდით მობრძანებისთვის. აი სანამ ეს წიგნი წერის პროცესშია, შეგახსენებთ რომ ბატონ გელა უკვე აქტიურად თანამშრომლობს გამომცემლობა ინტელექტთან და არტანუჩთან და ჩვენ საერთო თანამშრომლობით უკვე დავბეჭდეთ მისი 4 წიგნი. ეს არის ყველასთვის კარგად ცნობილი ჩანაწერების წიგნი ნაგერალა, რომელიც სულ ახალი გამოცემის პრეზენტაცია დაახლოებით 1 თვის წინ იყო.
ჩვენ გვაქვს ასევე გამოცემული ბატონ გელას წიგნი ინტერვიუ მამასთან, სადაც ეს არის ინტერვიუს წარმოადგენს ბატონ კანდიდთან და საკმაოდ საინტერესო არის იმ ეპოქის გასაცნობად. დავბეჭდეთ აგრეთვე სულ ახლახანს ეს წიგნი სტალინთან ურთიერთობის ეპიზოდები. ეს არის ბატონ კანდიდ ჩარკვიანის წიგნი, რომელიც ბატონ გელას რედაქციით გამოიცა და ნარგიზა მუსიკალური დრამა ორმოქმედებად. ეს წიგნი ამ ყველა წიგნის შეძენა შეგიძლიათ შემოსასვლელთან უნივერსიტეტის შემოსასვლელთან პირველ სართულზე. დიახ და შემდეგ როდესაც ეს შეკითხების რეჟიმიც დასრულდება, ბატონ გელა თვითონ ავტოგრაფსაც მოგცემთ თუ ამის სურვილი გექნებათ. მადლობა. სანამ დარბაზიდან კითხვებზე გადავალთ, მე გამახსენდა ახლა რომ სანამ დაიწყებოდა ჩვენი საჯარო კითხვა, კამპუსის დათვალიერების დროს თქვენ გაგახსენდათ ბოლო შეხვედრა ბატონ კახასთან. საუბრობდით იმაზე, რომ ეს იყო ბრიტანეთში. და რადგანაც ისეთი არაფერი კახასგან მე ბატონი კახას მამა მახსოვს ჯერ ავთანდილმა 5 დამიწერა გპ-ში როცა ვაბარებდი და მადლობელი ვარ მისი, თუმცა არა მეკუთვნოდა და ესე დამიწერა ავთანდილი არ დაწერდა ყველა ნიშანს არასდროს. რაც შეეხება კახას, კახას ხშირად ხვდებოდი ბუნებრივია სხვადასხვა სიტუაციებში, მაგრამ ბოლოჯერ მე ვნახე ლონდონში და ეს იყო უკვე ჩემი ელჩობის დროს ლონდონში, როდესაც ის ჩამოვიდა სახელმწიფოს მეთაურთან პრეზიდენტთან ერთად მაშინ და ჩემთან ერთად ისდა მანქანაში და ძალიან ბევრი ვისაუბრეთ და ძალიან დასანანია ერთი რამ მას ჰქონდა სულიად ისეთი განსაკუთრებული ხედვა საქართველოს მომავლის და მას არა მარტო ხედვა ჰქონდა, ეს იყო ადამიანი, რომელსაც შეეძლო რომ ეკეთებინა, შეექმნა რა მომავალი. ხო და ძალიან დასანანია რომ და გული გვატკინა რომ დღეს აღარ არის ჩვენთან ერთად, მაგრამ მე ძალიან მომეწონა თქვენი უნივერსიტეტი და აღთოვანებული ვარ უბრალოდ თვითონ შენობითაც და აი იმ კოლექციებით რომელიც ვნახე და ატმოსფეროთ ის მე ვიგრძენი რომ ეს არის ნამდვილი წინ წასული უნივერსიტეტი, აი ესეთი უნივერსიტეტები რომელიც მე მინახია ახალგაზრდობაში როცა ვსწავლობდი მიჩიგანში და ახლო-მახლო იქ დასავლეთში. დიდი მადლობა. თუ არის დარბაზში კითხვები, ხელის აწევით მანიშნეთ ან კომენტარი არ ვიცი. თუ კი გექნებათ რაიმე ხო შეკითხვა? თეას. გისმენთ? აი მიკროფონში ისაუბრებთ, დიახ. ბატონ გელა. იცით რა, მე მაინტერესებს თუ არის ესეთი უცნაური შესაძლებლობები სიკვდილის შემდეგ. თუ შეუძლია სიკვდილის შემდეგ ადამიანმა რამე გააკეთოს. თუ შეუძლია სიკვდილის შემდეგ ადამიანმა რამე გააკეთოს, თუ არის ესეთი შესაძლებლობები. ასეთი იყო კითხვა. იცით რა არის ისეთი ადამიანები როგორც ვთქვათ ახლა კახა იყო ყოველ შემთხვევაში მას მე არ ვიცი მისი ნაწერები არ ვიცი ბოლოს და ბოლოს თუ კი შევხედავთ ისტორიას ძალიან ბევრი რამ რაც მერე გაკეთდა სიკვდილის შემდეგ გაკეთდა ხოლმე ასე იგი ბრძენი ადამიანებისა რომლებიც დაწერეს წიგნებია რა სხვა რო არაფერი ვთქვათ გავიხსენოთ მარქსიზმი პოპულარული გახდა მარქსის სიკვდილის შემდეგ და საერთოდ რეალიზაცია მარქსიზმისა მოხდა უკვე მის შემდეგ. კარგია ცუდია მაგაზე ნუ ვილაპარაკებთ, მაგრამ მარქსიზმი არ მოსწრებია მარქსიზმის რეალიზაციას რა. ისე რომ თუ კი არსებობს ისეთი როგორ გითხრათ რაღაც შექმნილი ალგორითმი მომავლისათვის, ესე იგი რომელიც ბატონმა კახამ დატოვა, რატომაც არა ალბათ შეიძლება რომ განხორციელდეს. მეც ვერაფერს გეტყვი. დიდი მადლობა. კიდევ ბატონ გელა, მაინტერესებს აი რატო გადაწყვიტეთ რომ 2003 წელს მოვლენებზე ჩერდება წიგნი და თქვათ ლონდონში თქვენი ელჩობის პერიოდს რატო არ ეხებით? არა, ალბათ მართალი ბრძანდებით ეს იცით ძალიან ძნელი გადასაწყვეტია. აი ახლა დიაქრონულად რომ დაიწყო ბავშვობიდან წამოყვე არ მინდოდა. და რახან ეს არის მაინც ის მომენტი, სადაც მე ვარ ყველაზე ახლო ძალაუფლების ცენტრთან. აი იმ 3 წლამდე. ხლა მე ელჩი უკვე ძალაუფლების ცენტრთან აღარ არის, იმდენად ახლო არა. იქედან შემოჭრები მექნება, ბუნებრივია. ის მომავლის შემოჭრები, მაგრამ ის უკვე აღარ არის იმდენად ღირებული ინფორმაცია, იმიტომ რომ შენ არ ხარ იქ სადაც თავარი გადაწყვეტილებები ხდება. და ახლა თავარი გადაწყვეტილებები სადაც ხდებოდა, ეს იყო აი 11 წელი.
და იქ რასაკვირველია მე მხედველობაში მე საგარეო ურთიერთობების, იმიტომ რომ გარდა ამისა ახლა მოგეხსენებათ რომ ყველა ასეთი სისტემა კიდე სავსეა ინტრიგით და ერთმანეთის რა ვიცი ჩაშვებით და იმით ახლა ამაზე მე არ ვწერ, იმიტომ რომ მე ამაში არ მონაწილეობდი. მე ვწერ მაინც ინსაიდერი ვარ, მაგრამ ინსაიდერი უფრო საგარეო ურთიერთობების. მაგრამ ელჩობაზე ალბათ ამიტომ არ დავწერ ცალკე. იცით რა, ქრონოლოგიურად არ დავწერ. ესე აი ქრონოლოგიას არ მივცემ, რომ აი ამის შემდეგ ეს იყო და ეს, მაგრამ შემოჭრები რასაკვირველი მექნება, იმიტომ რომ იქ არის ძალიან საინტერესო მომენტი. ერთადერთი მე არ ვიცი ჯერ აი რა უყო ტრაგედიებს, იმიტომ რომ აი ტრაგედიები მე ეს ხო ჩემი წიგნია, ჩემზეა და ის ტრაგედიები ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. კიდე არის ერთი მომენტი, რომელიც არ თქვი, თვითონ კონცეფციაში დევს კიდევ ერთი რამ, რომ იერარქიულობა ხდომილებებს, ივენტებს არა აქვს. ეხლა მე სპეციალურად აქ ივენტებს ვწერ უკვე ამ სიტყვას, იმიტომ რომ შემოდის, მაგრამ მე ვთვლი რომ აუცილებელი სიტყვაა ქართულში. თან ისე ფონეტიკურად უხდება ქართულ, ძალიან ნორმალური სიტყვაა. ეხლა ქართულში აუარებელი უცხო სიტყვაა და რატო უნდა შეგვეშინდეს სიტყვებს. იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს ფაქტობრივად ესეთი ტიპის ზოგადი სიტყვა. არც რუსებს აქვს, ივენტი. ნუ ხდომილება შეიძლება შექმნილი სიტყვა აგრეთვე, ნუ შეიძლება ხდომილებები. ესე იგი და მე იერარქიულობას ხდომილებებისაც არ მივცემ. აი ჩემთვის სულ ერთია ვთქვათ, მე კატას ვეფერები თუ ვზივარ თეთრი სახლის ოვალურ კაბინეტში. ესე იგი აი სტილისტურად ამ წიგნს ეს უნდა კონდეს, რომ ეს ყველა არის ჩვეულებრივად ივენტი. და მეტი არაფერი. ცხოვრება საერთოდ ადამიანის ცხოვრება არის მხოლოდ ივენტების ჯაჭვი და მეტი არაფერი. და რამდენად იერარქიულია ეს ივენტები, ესე იგი რამდენად ეს უფრო მნიშვნელოვანი და ის ჩემთვის არა აქვს ამას მნიშვნელობა. არც ერთი არ არის უფრო მნიშვნელოვანი. აი თუ ეს მოვახერხე, მაგრამ ეს ძნელია ძალიან. ეს სტილისტიკაშია. იცით რატო? იმიტომ რომ უცბად გამოდის, რომ მაინც შენ რაღაც დრამატიზაციას აკეთებ მომენტებში და ის ხელად მნიშვნელობას აძლევს ივენტს. აი არ ვიცი, ეს თუ გამომივიდა, ეს ძალიან ძნელი საკითხია. შეიძლება კრიტიკული შენიშვნა. დიახ. შეიძლება თქვენ მოიყვანეთ მხოლოდ ის ეპიზოდები, რომლებიც ნაწილია იმ წიგნისა, მაგრამ ავტორის სიყვარული იგრძნობა მთავარი მოქმედი გმირისადმი და ეს კითხველთა გარკვეულ ნაწილს წაგართმევთ თქვენ, მე ესე ვფიქრობ, როგორც გამომცემელი. ამიტომ ობიექტურობისათვის ან სხვა კუთხით დანახული მოვლენებიც საინტერესო იქნებოდა ჩემის აზრით. ესე იგი ავტორის სადმის სიყვარული იგრძნობა, ეს ესე არ იქნება. ჯერჯერობით თქვენ ალბათ ნახეთ, რომ დასაწყისში ესე არ არის. პირიქით მე მაქვს ძალიან მძიმე ურთიერთობები შევარდნაძესთან. თანდათანობით მიჩნდება მის მიმართ სიმპათიები, იმიტომ რომ ეს ესეა, ხო თქოს ხო არ დავწერა რა, მიჩნდება. მაგრამ შემდგომი თვითონ რაც ხდება ქვეყანაში, არა? ის იქნება გაკეთებული ისე როგორც ხდება. ის იქნება გაკეთებული იცით როგორ უბრალოდ მე კი არ დავწერო აი ესე მოხდა და ესე მოხდა. ეს ყველაფერი იქნება დაფუძნებული რაღაც შეხვედრების ანალიზზე, ვთქვათ, რასეუბნევიან, ესე იგი და მოგეხსენებათ რაც მოხდა რა. საქართველოს რო აიღო ახლა შემიძლია ახლა თქვა უკვე როგორია. ეს პირველი თავი რომელიც არის, ეს არის ურთულესი თავი ომის. შემდეგ იწყება რაღაც აი ესეთი leveling off, რასაც ქვია, ანუ ერთ დონეზე გასვლა და 95 წელს კონსტიტუცია შემოდის. ეს არის მეორე ნაწილი. შემდეგ იწყება ძალიან წინსვლა. 96-97 წელი არის იმდენად წინსვლის წელი, ახლა ჩვენ აღარ გვახსოვს ესა, მაგრამ სოფლიოსათვის საქართველოს ხდება, აი როგორც მერე არის, რომ შუქურა დემოკრატიის, იგივეა ზუსტად. და მე ეს მომყავს პირდაპირ გამონათქვამებიდან, ესე იგი ხალხის, რომელიც ამ დროს ან ჩამოდის, ან სხვაგან. მაგრამ 98 წლის თებერვლიდან დაწყება. ყველაფერი იცვლება. და ეს იცვლება მეორე ტერორისტული აქტიდან, ესე იგი თებერვლის ტერორისტული აქტიდან. შემდეგ გალის ამბებით 98 წლის მაისის და რუსეთის ეკონომიკური კრიზისი, ფინანსური კრიზისი. ესაც 98 წლის სექტემბერი. აი აქედან იწყება დაღმასვლა. და დაღმასვლა უკვე ისეთი ტიპისა, რომელსაც თვითონ შევარდნაძე რასაკვირველია უკვე ასაკშია და ვეღარ აკონტროლებს. და ბუნებრივია ჩნდება მეორეც ახლა. იქ ჩნდება უკვე მისი სურვილიც, რომ რაღაცნაირად შეინარჩუნოს ეს ძალაუფლება. და ეს უკვე
ნაღდებობაში მოდის პრინციპებთან. ისე რომ ნუ იფიქრებთ რომ ეს მე სიმპათიები ხან იქნება, ხან პირიქით იქნება, ხან ყველაფერი მე შევეცდები რომ ვიყო აბსოლუტურად გულწრფელი. მე არ მინდა რომ ვინმე სადღერძელო დავწერო, მაგრამ არც დიატრიბა მინდა დავწერო არავის. ეს უნდა იყოს რაღაცა ყოველ შემთხვევაში ის მართალი, რომელიც ჩემთვის იქნება მართალი და ხო ის მართალი ისეთი რამე რო იწელება და ყველას თავის მართალი ეკეთება მოლდობას. მაგრამ ისე იცოდეთ რომ გამართლებული იქნება რევოლუციაც კი. იმიტომ რომ მართლა საქართველოს უკვე იყო მისული იმ მდგომარეობამდე, რომ სადაც სხვა გზა გარდა ძალაუფლების ცენტრალიზაციის აღარ იყო. ესე იყო მართლა. მე თანაც ჩვენ ხო ეს იცით შიგნიდან როცა იცი ეს ძალიან მძიმეა. ბენზინს ვეღარ მისხავდნენ მე. ხო მე მქონდა ნუ რანგი, ხო თავარი რჩეველი, ხო მე ფაქტიურად მინისტრის რანგი გაქვს. ესე იგი ბენზინს ვერ მისხავდნენ მანქანაში. იმიტომ რომ სექტემბერში სეკვისტრი იყო, ყოების არ სრულდებოდა, აბსოლუტურად არავინ არ ეხდიდა გადასახადს. ნუ რაც იყო ბიუჯეტი მოგეხსენება, ესე იგი. ახლა ისე რომ სახელმწიფო ვერ შედგა მაშინ თლიანად. მაგრამ რაღაცები ხო გაკეთდა, ბუნებრივია გაკეთდა პარლამენტარიზმის პირველი, თქვათ, რაღაც მოდელი, თქვათ, თავისუფალი მედიის რაღაც საწყისი ყოველ შემთხვევაში იყო არა. ისე რომ არა, აქ არ იქნება რაღაც განსაკუთრებული ან სიმპათია, ან ანტიპათია. ყოველ შემთხვევაში მე შევეცდები რომ არ იყოს. საინტერესო იქნებოდა აი მეგობარმა რომ თქვა თქვენი შემდგომი ელჩობის პერიოდი ყოფილიყო ამ წიგნში მოცულობა ცხადია გაიზრდებოდა, მაგრამ ამოგვეღო ის თქვენი პირადი ჩანართები რომ არის ის ცალკე ავტობიოგრაფიული წიგნი გამოვიდოდა აქ ორი ბრწყინვალე წიგნი სხვადასხვა ჟანრისა. მაგრამ მე ვეღარ მოვასწრება. აქ ყოველთვის გაქვს ერთი შეზღუდვა. ეს არის ასაკობარი. მე ხვდები 77 წლის წელს. რა? ესე იგი, ჩემ ასაკში იმის ალბათობა რომ გარდაიცვლები თუ მოკვდები თუ არ მიყვარს ეფემიზმები, კოსტამ მასწავლა რომ პირდაპირ უნდა ელაპარაკო. ესე იგი, რომ მოკვდები არის ძალიან მაღალი. და თანაც ეს არავითარი გაფრთხილება კი არ არის რომ აი ახლა სულად გავხვდები და მე არა, შეიძლება გახვიდეთ და დავარდეთ. ხო და ამიტომ ეს ბოლო წიგნია რომელსაც მე ვწერე და ამიტომ მინდა რომ ისინი შემოვიყვან. მე მგონი ამას მოვასწრებ, მე მგონი, მაგრამ დარწმუნებული არ ვარ. თუ არა, ხო არის ესეთი ჟანრი დაუმთავრებელი რომანი. იყოს დაუმთავრებელი რომანი. მოგესალმებით. 90-იანმა წლებმა და სამოქალაქო ომმა ცხადია გავლენა მოახდინა ბევრ რაღაცაზე, მათ შორის ლიტერატურაზე. მაინტერესებს თქვენი აზრით ამ გავლენებს ყველაზე კარგად რომელი ავტორი დაგვანახებს და რომელ ნაწარმოებში, თუნდაც ქართველი ან უცხოელი? მას აინტერესებს ამ გავლენებს, თუნდაც ქართველი ან უცხოელი, რომელი ავტორი გვანახებს უკეთესად. 90-იანი წლების ავტორებია ლაპარაკი. 90-იანი წლების გავლენას ლიტერატურაზე. ჯერჯერობით ვერ გეტყვით ვერაფერს, იმიტომ რომ სამწუხაროდ მე მაინც და მაინც არ მივსდევ ახლა ხატულ ლიტერატურას, არც მაქვს ამის საშუალება, იმიტომ რომ სულ სხვა საკითხებზე ვმუშაობ და რაღაც კომპეტენტურად რამის თქვა მე არ შემიძლია, მე არ ვიცი, მაგრამ ის რომ 90-იანი წლები აუცილებლად მისცემს მასალას ლიტერატურას და ძალიან ისეთ ტრაგიკული წლებია საქართველოს, ახლა ამაში ეჭვი არ მეპარება. მისცემს აუცილებლად მასალას. არ ვიცი ჯერ არის რაიმე ისეთი გაკეთებული თუ არა ვერ გეტყვი. მე არ წამიკითხია ყოველ შემთხვევაში. თქვენ წიგნით ასეთ გავლენები და ამიტომ დასვა ეს თქვენ წიგნი ამ შემთხვევაში სამაგალითო იქნება თვალსაზრისით. ნუ ჩემი იქნება მაინც იცით რა ჟანრი ახლა ვერ ვიტყვი მხატვრული ლიტერატურა თუ რა დავარქვათ არ ვიცი. რაღაც მხატვრულობა ექნება ალბათ არა? ნუ აი თქვენ უსმინეთ, აქვს მხატვრულობა თუ არა? აქვს არა? ნუ მაშინ ალბათ ხო იქნება. ღმერთს მაქნას რომ
ყოველ შემთხვევაში მე ძალიან გამეხარდება სწორედ თუ კი აი მე თავიდან თქვი ხო გახსოვთ მე წავიკითხეთ ხო სპეციალურად ისინი მემუარები და ორი რამ მომეწონა ერთი უპირველეს რომ ადამიანები ცდილობენ სადღეგრძელო თქვან ნუ აი თითქმის ყველაზე და ყველაფერზე რაღაცნაირად კარგი თქვან და არ ნუ გულწრფელობა ბევრ ამას აკლია ხოლმე მაინც ხო და მეორე ის რომ მშრალია ანუ არ იყენებენ აბსოლუტურად ისე ხატულ რაღაცა ხერხს მეტაფორას და ასე შემდეგ და ნუ რა ვიცი ალბათ შევეცდები რომ ეს იყოს ისე რომ მადლობა ამ სიტყვებისათვის და ეს ყოველ შემთხვევაში მიმანიშნებს იმაზე რომ რაღაცა უნდა კიდევ უფრო ხატრული გავხატო გისმენთ მარიდა მე მგონი ამით ჯობია პირველ რიგში კი ბატონო დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის და მობრძანებისთვის. დიდი მადლობა რომ უახლესი ისტორიის ასე ვთქვათ მოყოლა გადაწყვიტეთ და მოუყვებით მე და სხვა ჩემს თანატოლებს. მე ასეთი კითხვა მაქვს, როგორც ვიცი, გარდა იმისა რომ თქვენ გაქვთ ასეთი მახსოვრობა ისტორიული უახლესი ისტორიის, ასევე გაქვთ ძალიან კარგი არქივი, დოკუმენტური მასალა უახლესი დიპლომატიური ისტორიის. და თუ აპირებთ რომ აი ამ მემუარებთან ამ წიგნთან ერთად საზოგადოებამ ეს ფოტოარქივიც იხილოს. ფოტო? დიახ. ისედაც წიგნში უნდა იყოს ეს ფოტოგრაფიები წიგნში. რა საკვირველია. ნუ ფოტოგრაფიები ცითად თქვენ ხედულობაში გაქვთ ჩემი კედელი მაქვს ერთი ორი კედელი სადაც არის ნუ მართლა უარებელი ფოტოგრაფიები მე-20 საუკუნის ისეთი საქართველოს ისტორიისთვის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იქ იწყება მამაჩემიდან და მთელი ეს პერსონაჟები, ნუ როგორ გითხრათ, ბერია, სტალინი, კაგანოვიჩი, ნუ ყველა ამათთან არის ფოტოგრაფია. მე არის უკვე ჩემი ფოტოგრაფიები ერთი ხუთი მარტო ამერიკის პრეზიდენტია თუ არ ვილაპარაკოთ ყოველნაირი ტიპის ადამიანებს, ზოგი ძალიან ოდიოზურ ფიგურებზეც როგორც იმელდა მარკოსი და თქვათ ამ ტიპის ხალხის, თქვათ ჯეიმს ბონდის პროტოტიპის, მის ფიცროი მაკლეინის ფოტოგრაფია და ბევრი ძალიან, პიტერ ბრუკის, თქვათ ცნობილი რეჟისორების და ესე მართლაც საინტერესოა უყურებ ხოლმე და რასაკვირველია ამას შევიტან ალბათ იქ და შეიძლება თქვენ მართალი ხართ, შეიძლება გაკეთდეს წიგნი ფოტოგრაფიების. ეხლა გეტყვით როგორ იყო, მე ორჯერ მთხოვეს, ერთხელ ჩინელებმა, ხო ჩინელები როგორი ხალხია. ეთყობა, ნუ აი ყველაფერზე ძალიან ის რუდუნებით მუშაობენ ხოლმე და დიდი სიზუსტით და მე ერთხელ პირდაპირ საერთოდ ჩვენ მთხოვა რომ ჩვენ ყავს ჟურნალისტი რომელსაც მთლიანად უნდა რომ გადაიღოს თქვენი კედლები. მე დავთანხმდი რასაკვირველია ჩემს რა მნიშვნელობა აქვს და ყველა ფოტოგრაფია გადაიღებული. მე ამერიკელმა გადაიღო ყველა და ესე იგი სადღაც ეს ფოტოგრაფიები არის რასაკვირველია. და კარგიც არის, იმიტომ ჯობია სადღაც იყოს, ვიდრე მერე დაიკარგოს და ჩვენმა შვილიშვილებმა ფეხბურთი ითამაშონ ამით. Facebook-ზე მგონი ყველა მიცით ბატონ გელას ოფიციალური გვერდი არის საკმაოდ პოპულარული და აი ამ ფოტოების დიდი მასალა იდება ხოლმე საკმაოდ აქტიურად ბატონ გელას წიგნის ფრაგმენტებთან ერთად. ესეთ საკმაოდ ცნობილი და აქტიური გვერდია და თუ ჯერ კიდევ არ დაგილაიქებიათ, შეგიძლიათ რომ ნახოთ და საინტერესოა ამ მხრივ ძალიან. დიახ, შემდეგი შეკითხვა. მადლობთ. პირველ რიგში მე ძალიან საინტერესო იყო ეს ყველაფერი. თქვენთან მაქვს კითხვა როგორც წერალთან ამ შემთხვევაში. ჩემი აზრით ავტობიოგრაფია არის როგორც გითხრათ რაღაც ალბათ ყველაზე სრულყოფილი ჟანრი ლიტერატურის. იმიტომ ხა ყველანაირი წიგნის წერა რაღაცა ბრძოლა არის, იმიტომ რომ რაღაც მომენტში რჩები მარტოც არიელ ფურცელთან და ამაზე დიდი შოკი და როგორ გითხრათ ნერვიულობა მე მეტი ვერ წარმოვიდგენ რა შეიძლება იყოს, მაგრამ ორჯერ უფრო მეტი ბრძოლა არის მე მგონი ავტობიოგრაფია, იმიტომ რომ ერთმანეთს ებრძვის მწერალი და ადამიანი, ხო? იმიტომ რომ თქვენ უნდა დაწეროთ ხატრული ლიტერატურა, უნდა ფაქტობრივად რამდენად არ უნდა ვთქვათ, რომ ეს დოკუმენტური პროზა, ეს ხატრული ლიტერატურა, თქვენ წიგნს წერთ, ხო? აი აქედან გამომდინარე მაქვს იცით რა, რამდენიმე აი ჯერ ერთი ეს ბრძოლა მაინტერესებს თქვენ გქონდათ თუ არა და როგორ უპირისპირდებოდა ერთმანეთს თუ რა ხდებოდა ერთმანეთში, როცა მწერალი და ადამიანი რომელიც იხსენებს სინამდვილეს და მწერალი რომელსაც უნდა რომ ეს მოუყვეს სხვას ერთმანეთს ებრძოდა, ეს მაინტერესებს ეს პროცესი. არა, მაშინ აბსოლუტურად მართალი ხართ. ეს ბრძოლა, იქ ყოველდღიური ბრძოლა, როცა რჩები მარტო ამ ფურცელთან, ისე მართალი თქვათ ახლა, რომ ყველაზე ძნელი პროცესი საერთოდ ადამიანისთვის არის წერა.
წერაზე ძნელი პროცესი არ არსებობს. ახლა მე ვაკვირდები ჩემ თავს, როცა დასაწერი მაქვს რაღაცა. ნუ მხედველობაში მაქვს სერიოზული ნაკლებად დასაწერი, არა. ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ ეს გადავდოხო. არა, ჯერ მოვიფიქრებ, რომ მოიცა ჯერ ეს ახალი ამბები მაქვს ანახავი. მე მოიგონებ, რომ იცი რა ჯერ ეს არა, ახლა მშია იქ უნდა წავიდე, ჯერ უნდა ჩამო. მე იგონებ. ეს არის ყველაზე მძიმე რაც კი. ნუ იმიტომ რომ ეს ბრძოლა თქვენ ახსენეთ უფრო ფართოდ ბრძოლა, მაგრამ დავიწყოთ ჩვეულებრივი ბრძოლიდან. თქვენ ებრძვით გრამატიკას, თქვენ ებრძვით ლექსიკას, თქვენ ებრძვით სტილისტიკას. ეს სამივე კომპონენტი არის საშინლად რთული. იმიტომ რომ თქვენი აზრი, რომელიც გაგიჩნდათ, იმის რეალიზაცია, ესე იგი გრამატიკაში, ლექსიკაში და სტილისტიკაში, იმიტომ რომ ყველაფერი უნდა იყოს ამდროულად, არის ურთულესი პროცესი, რომელიც ძალიან დამღლელია. და მეც გეტყვით, დაწერა, მე მაგათ არასდროს არ დამიწერია, რამდენიც არ ვეცადე, 2 გვერდზე მეტი დღეში. ვერ დაწერა, ესეც ახლა ეს ხო არ არის ისეთი, ნუ ძალიან დახვეწილი ლიტერატურული წერა. ნუ ეს არის უბრალო წერა, პრინციპში. მაგრამ 2 გვერდზე მეტი არასდროს არ დამიწერია. ვერ დაწერა. ახლა რა შეიძლება თქვენ მეორე საკითხს, ადამიანისა და ახლა იქ სხვა შორის კიდევ სხვა რაღაცები ჩდება, რომელიც თქვენ შეიძლება არ ახსენეთ. საქართველოში, როდესაც წერ ავტობიოგრაფიულს, შეიძლება მოხვდე მძიმე მდგომარეობებში კიდე, იმიტომ რომ ახსენებ ამა თუ იმ ადამიანს. მე მაგალითად მქონდა ასეთ შემთხვევა, მამაჩემის წიგნი რო გამოვიდა პირველი, განსწრიდან აზრები ეს ძალიან დიდი 800 გვერდიანი წიგნია, ყველა საფუძვლიანი წიგნი, რომელიც დაწერილა იმ ეპოქაზე, იმიტომ რომ იმ ეპოქაზე ვერავინ ვერ დაწერდა, ბერია იყო მარტო იმ ეპოქის ერთადერთი თვითმხილველი ის დახვრით ეს და სხვას არავის არ უნახია ეს ეპოქა იქედან, პირამიდის თავიდან არა, მამაჩემი იყო 14 წელი. და იქ ერთხელ ოპერაში ვარ და ხალი მოვიდა ისეთი საკმაოდ დიდი ბიუსტით და იმით და ასე მომაწვა და მოკლედ მაშინ გავხტარი ვიყავი ძალიან და მიმაბჯინა კედელს. კოსტარისთვის ეს რა იყადრა მამა თქვენმაო მითხრა. აი მე ვიფიქრე ახლა რა ხდება, ხო არ ვიცი რა შეესა. ეს რა იყადრა მამა? რა იყადრა მე ვთხარი და მამა ჩემზე რა დაწერაო, ნახეთ. ეხლა იქ მამაჩემს მართლა აქვს ზოგიერთზე დაწერილი რაღაცები, რაც ალბათ ეწყინებოდა შვილებს. მაგრამ ეს აბსოლუტურად სხვა არის, ესე იგი, მე ხვდები რომ ისინი არ არის, მიალთ ვიცნობ მე ყველა იმ ადამიანს. და რა იყო მე ვთხარი და ეს როგორ დაწერა მამაჩემზე რომ რუსული მაინცა და მაინც არ ეხერხებოდაო. აი თურმე ეს საწყენია, წარმოიდგინეთ რომ რუსული მაინც და მაინც არ ეხერხებოდა, ვის არ ეხერხებოდა მამა თქვენს რომ მამაჩემ ასწავლა რუსული. ესე იგი, რამდენად საშიშია ეს ყველაფერი. ამიტომ გამოგიტყდებით ერთ რაღაცაში. აქ საჯარო პირები არის ნახსენები თავისი გვარებით, მაგრამ ისინი ვინ საჯარო პირები არ არის და ვინ სულ ერთია, რა გვარით ახსენებ, სხვა გვარებით ამოხსენებ. ეგრეც უნდა იყოს. ეს აუცილებელია, იმიტომ რომ არაფერს არ ცulis ეს. არა, კოსტას კოსტა ერქვა, მაგრამ გვარი შეცვლის. კოსტას ვერ შეცვლის. უბრალოდ რომ სახელი ესეთი რომ ამისი გაგრძელებასავით მაინტერესებდა ეს აი თქვენ ახსენეთ რომ ივენთების ერთობლიობა არის და პრუსტისთვისაც რო გეკითხათ ივენთების ერთობლიობა იყო, მაგრამ საბოლოო ჯამში ერთ რაღაცას ყვებოდა თავის თავზე. თქვენ თქვით თავიდან რომ ჩემ თავზე იყო ეს ისტორია. დარწმუნებული ვარ რომ პრუსტისგან ბევრი რაღაცა გაქვთ მანდაც. ნახა, უკვე სასიამოვნოა რომ ერთ კონტექსტში მოვიხსენიეთ და პრუსტი თქვი არა. მაგრამ ისე მართალი საითკენ მართალი ხარ, ისეც ივენტებზე ყვებოდა, მაგრამ იმას არ მახსოვს რომ როდის მქონოდა ეს არაიერარქიულობა ივენტების. ხო, ქონდა აუცილებლად. ქონდა? ხო, აი ამას კარგად ვერ ვიხსენებ, მაგრამ ნუ ეხა იმას პოლიტიკასთან ასეთ დრამატულ პოლიტიკასთან ურთიერთობა არ ქონია. აი მაქედან გამომდინარე მაინტერესებს ყველა. იმას ქონდა ძალიან ფაქიზი ბუნების ადამიანი იყო და ხო გახსოვთ როგორაა გაკეთებული მთელი წიგნია რა, საოცრებაა მართლა. მაგრამ ისე მართალი ხართ, ივენტებითაა გაკეთებული. მაგრამ არა, ამაზე შეიძლება განაკამათი რომ ცხოვრება ივენტების ერთობლიობა. რა თქმა უნდა. ხო, უბრალოდ აი ბოდიში რა ძალიან შორწავით, მაგრამ აი ეგ მაინტერესებს სწორედ ცხოვრება ადამიანის ცხოვრება ივენტების ერთობლიობა, მაგრამ წერალი არის იმისთვის რომ
ეს მოყვეს როგორც ერთი ამბავი. აი ეს უბრალოდ რო წავიკითხო ძალიან მაინტერესებს რა. კიდეც რომ უნდადეს რომ არ მოყვეს, მაინც მოყვება როგორც ერთ ამიტომ ერთადერთი უბრალოდ ეს სურვილის სახით ერთადერთი აი აქ მოხდა ესეთი რაღაც ბატონმა კახმეგმა რო კითხვა დაგისვათ. ბოდიში თუ არასწორად გავიგე, მაგრამ პირველივე თქვენი რეაქცია ამ კითხვაზე რაც ბატონმა კახმეგმა დაგისვათ წეგან იყო ცოტა თავდაცვითი იყო. ანუ როგორ ვთქვათ, აპოლოგეტო თავის არ მინდა თავის მართლება დავარქვა, ცოტა ასეთი იყო. მე ერთადერთი რასაც ვისურვებდი რომ ანუ მე მგონი რომ არ ჭირდება მწერალს ეს თუ როგორც ავტორის მიერ რაღაცის სიყვარული არ არის არაფერი ცუდი ამაში არ არის ვიღაცის ან რაღაც ანუ ხო გახსოვთ წეგან რაც კითხეს დაახლოებით ამ თემას ვაღწევ ანუ მე როგორც კითხველი თქვენი ტექსტისა როგორც მხატვრული ლიტერატურისა მე მაინტერესებს სწორედ თქვენი როგორც მწერლის სიყვარულებია ესე ვთქვათ ამიტომ ჩემთვის მე არ დამკარგავთ ამით მართლა. ხო, მაგრამ ეს შეკითხვა შეიძლება მე ისეთი ხო დასვითი ხასიათი მივეცი ამას, მაგრამ რატო იცით, იმიტომ სწორედ ამაზე მე მიფიქრია. ევოლუციაზე ჩემი ურთიერთობისა თავარ პერსონაჟთან. ახო ევოლუცია ახლა მიდის ხა მე ხო გახსოვთ ახლა მე ხო მთლიანად არ წამიკითხია ეს და მთლიანად თუ წაკითხულობ იქ უფრო ჩანს ეს ევოლუცია ახლა ეს ძალიან რთული ურთიერთობები იყო ახლა მე არ წამიკითხე კიდე რა იყო მიზეზი ამ ურთიერთობებისა დასაწყისში არა მაგრამ მე იმიტომ თქვი ესა რომ იცოდეს თქო რომ ეს ევოლუცია ბოლომდე შენარჩუნებული იქნება და სულ იქნება ცვლილება დამოკიდებულებაში ეს მე მგონი ხო ბატონი კახმეგი მან კითხა ესა ხო აბა ისე თქვენს გეთანხმებით ხო თუ კიდეც არის რაღაც ხო ამის თქმა მინდოდა მე ხო აკვირდებით სად ვამბობ პირველად ვამბობ რომ აი რო დავინახე ეს მართლა ესე იყო ვისხედით წარმოიდგინეთ ახლა ესე იგი ეს რუცკოი ეს ესეთი მძიმე ხალხია ძალიან და მე პირველად დავინახე შევარდნაძე ამ როლში. ახლა შევარდნაძე მარტოა ფაქტიურად. მის გარშემო რაღაცა მძიმე წონის ხალხი არავინ არ არის. ახლა ჩვენ ვართ, ნუ რაღაც მე სტეპანოვი თქვა ტარასენკო ჩვენ არა ვართ მთავრობის ხალხი და არაფერი. ეს მარტოა ამის წინ და გძნობს რომ ისინი ატყუებენ. და გამიკვირდა მე ხლა მე არ ვიცოდი რომ მას შეეძლო აი ესეთი რუსების წინააღმდეგ რომელიც მაშინ ძალიან მნიშვნელოვანი იყო საქართველოს ესე არის მაშინ ჯერ ჩვენ ხო არ ვიცოდით ყველაფერი რა ხდება როგორ მოხდება და წამოდგა გავიდა და ეს აედევნა რუცკოი და შემოიყვანა თხოვნით და აჯობა ფაქტობრივად მოაწერინა ხელი ისე დოკუმენტზე რომელიც და მე იგწერო რომ აი აქ თქო მე ვიგრძენით სიმპათიები შევისმენთ იმიტომ რომ შეხედეთ თქო ესე იგი როგორია ეს მაინც ასეთია მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ყოველთვის ასე იქნება მე შეიძლება სხვა სიტუაციები იყოს რაც ეს არის მადლობა მგონი დიდხანს გაგვიგრძელდა ამიტომ დავასრულოთ ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ბატონ გელას ეს იყო პირველი შეხვედრა მემორანდუმის ფარგლებში რომელიც გავაფორმეთ თავისუფალმა და აგრარულმა უნივერსიტეტებმა გამომცემლებებთან ინტელექტი და არტანუჯი და მემორანდუმი ითვალისწინებს სწორედ გამოსაცემად მომზადებული წიგნების წინასწარ გაცნობას ექსკლუზიურად ჩვენი თანამშრომლებისა და სტუდენტებისთვის